ასპარეზს კრძალავს და ზოგადად რატომ არის ნამდვილი საუბარი ამ ფენომენის გარეშე. ანტიდისკრიმინაციული კანონმდებლობა, როგორც მოგეხსენებათ, საქართველოს პარლამენტმა 2014 წელს მიიღო და ეს იყო მოთხოვნა ევროკავშირთან დადებული ასოცირების შეთანხმებიდან გამომდინარე. ამ მოთხოვნის ფარგლებში, ამ თანამშრომლობის ფარგლებში მიიღო საქართველოს პარლამენტმა ეს კანონი, დისკრიმინაციის ყველა ფორმის ამოფრვის შესახებ კანონი. რა თქმა უნდა, ამ კანონის მიღებამდე საქართველოს კონსტიტუციით და სხვადასხვა საკანონმდებლო აქტებით აკრძალული იყო დისკრიმინაცია და ეს არ ნიშნავს, რომ მანამდე საქართველოში დაშვებული იყო დისკრიმინაცია, თუმცა ამ კანონის მიღებამ გარკვეულ ჩარჩოში მოაქცია ეს საკითხი, გახადა უფრო აქტუალური და დღეს ალბათ ყველა თანხმდებით რომ ძალიან ხშირად მიმდინარეობს საჯარო დისკუსიები ამ საკითხის გარშემო. ასევე კანონმა შემოიღო უფლების დაცვის მექანიზმები, რაც არის, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ კანონი არ დარჩეს, ასე ვთქვათ, ფურცელზე და რეალურად იყოს მოქმედი. რას გვეუბნება კანონი? ანუ დისკრიმინაციის ყველა ფორმის ამოფრვის შესახებ კანონის დადებითი მხარე რა არის, ანუ როგორ ეხმარება ის მსხვერპლებს. პირველ რიგში აღსანიშნავი არის, რომ კანონი ვრცელდება აბსოლუტურად ყველა სფეროზე. ანუ კანონით რეგულირებული რა სფეროც არსებობს, საქართველოს კანონმდებლობას გულისხმობ, ის ვრცელდება აბსოლუტურად ყველა სფეროზე. იქნება ეს შრომითი ურთიერთობები, განათლების მიღება, მომსახურების მიღება და ასე შემდეგ. კანონი არ ვრცელდება მხოლოდ პირად ურთიერთობებზე, რა თქმა უნდა. კანონი ასევე ავალდებულებს, როგორც საჯარო უწყებებს, ასევე კერძო პირებს, კერძო იურიდიულ პირებს, ასევე ფიზიკურ პირებს, ანუ ადამიანებს, რომ თანასწორობას შეუწყონ ხელი და არ ჩაიდინონ დისკრიმინაცია. ეს, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მხოლოდ მაგალითად დამავალდებულებელი რომ იყოს საჯარო უწყებებისთვის, ძალიან ბევრი პირი, ანუ კერძო კომპანიების სახით მაგალითად დარჩებოდა, თქო, ამ კანონის მოქმედების მიღმა, რაც თანასწორობას სწორობის ეფექტიან დაცვას ცხადია ხელს მნიშვნელოვნად შეუშლიდა. ამ მიმართულებით ასევე აღსანიშნავი არის ის, რომ კანონი დისკრიმინაციისგან იცავს ადამიანს ნებისმიერი ნიშნით. ნებისმიერ ნიშანში გულისხმობ, მაგალითად, ეს არის როგორც კანონით გაწერილი ნიშნები, როგორც არის მაგალითად სქესი, გენდერი, შეზღუდული შესაძლებლობა, სექსუალური ორიენტაცია, გენდერული იდენტობა, ასაკი, ენა, რასა, კანისფერი, რელიგია, ეთნიკური წარმომავლობა და ასე შემდეგ. კანონში დაახლოებით 25-მდე ნიშანი არის ჩამოთვლილი. ასევე ეს დისკრიმინაციის აკრძალვა ვრცელდება ისეთ ნიშნებზე, რაც კანონში პირდაპირ არ არის ნახსენები. აი, მაგალითად, სახალხო დამცველს დაუდგენია დისკრიმინაცია ისეთი ნიშნის საფუძველზე, როგორიც არის ნასამართლეობა. ნასამართლეობა ჩვენ პირდაპირ ვერ ვხვდებით კანონში, თუმცა კანონის ეს პირველი მუხლი გვეუბნება და სხვა ნიშნის საფუძველზე, რაც იმას ნიშნავს, რომ ღია არის ეს ჩამონათვალი და ნებისმიერს შეუძლია რომ იდაოს თუ თვლის რომ რაიმე პირადი მახასიათებლის საფუძველზე, სტატურამის სტატუსის საფუძველზე მას ეზღუდება რომელიმე უფლება. კანონმა, როგორც ვთქვით, შემოიტანა ასევე უფლების დაცვის მექანიზმები. ეს არის სასამართლო და სამოქალაქო საპროცესო კოდექსშიც გაიწერა პირდაპირ, რა თქმა უნდა, ამ დისკრიმინაციის საქმეებზე წარმოების წესი. ანუ ადამიანი თუ თვლის რომ არის დისკრიმინაციის მსხვერპლი, შეუძლია მიმართოს სასამართლოს ერთი წლის განმავლობაში, რაც გაიგო, ანუ და გაეგო, რომ ის არის დისკრიმინაციის მსხვერპლი. და მეორე არის სახალხო დამცველი. სახალხო დამცველი გამოსცემს რეკომენდაციებს იმ შემთხვევაში, თუ დაადგინა დისკრიმინაცია და ჩვენთან მომართვას არ აქვს რაიმე ვადა. ანუ ნებისმიერ შემთხვევაში, თუ კონკრეტული სავარაუდო დისკრიმინაციის ფაქტი მოხდა 2014 წლის 7 მაისის შემდეგ, მას შემდეგ, რაც ანტიდისკრიმინაციული კანონი შევიდა ძალაში, ადამიანებს შეუძლიათ მომართონ სახალხო დამცველს და იდაონ სავარაუდო დისკრიმინაციის შემთხვევაზე. რაც შეეხება ამ ორი მექანიზმის ურთიერთ დამოკიდებულებას, ანუ რატომ დავირჩიოთ სახალხო დამცველი, ან რატომ დავირჩიოთ სასამართლო. სასამართლო გადაწყვეტილება, რა თქმა უნდა, არის სავალდებულო აღსასრულებლად და სასამართლოს ასევე შეუძლია რომ მოპასუხეს იმ შემთხვევაში, თუ დადგინდა დისკრიმინაცია, დააკისროს
მორალური ან მატერიალური ზიანის ანაზღაურება. სახალხო დამცველი არ არის უფლებამოსილი ზიანის ანაზღაურება დააკისროს პირს, თუმცა სახალხო დამცველი იყენებს უფრო მტკიცებულებების უფრო დაბალ სტანდარტს. ანუ სახალხო დამცველი არის უფრო მოქნილი მექანიზმი და ასევე თვითონ განცხადებელს ეხმარება მტკიცებულებების მოგროვებაში. რას ნიშნავს ეს? თუ მაგალითად სასამართლოში ორივე მხარემ თავად უნდა წარმოადგინოს მტკიცებულებები და შემდეგ უკვე მოსამართლე ამ მტკიცებულებების შემოწმების შეფასების საფუძველზე იღებს გადაწყვეტილებას, პირიქით არის ეს სახალხო დამცველის შემთხვევაში. რა თქმა უნდა, ჩვენ ვითხოვთ გარკვეულ მტკიცებულებებს, თუმცა თუ ჩავთვლით, რომ მოპასუხეს ან განცხადებულს არ შეუძლია რაღაც მტკიცებულების წარმოდგენა, ჩვენ თვითონ ვითხოვთ ამ მტკიცებულებას კონკრეტული კომპანიიდან, იქნება საჯარო უწყებიდან, ასევე ვესაუბრებით სხვადასხვა პირებს და ასე შემდეგ. რა არის მტკიცებულებები დისკრიმინაციის საქმეებში? რა თქმა უნდა, როგორც სხვა ყველა სამოქალაქო საქმეში, ეს შეიძლება იყოს მაგალითად მოწმის ჩვენება, ანუ ახსნა განმარტებას ვეძახით ჩვენ, ასევე გარკვეული მიმოწერა, დოკუმენტი და ასე შემდეგ. რაც არის უნიკალური სახალხო დამცველის მიერ დისკრიმინაციის საქმეების განხილვისას, ეს არის ეგრეთ წოდებული სიტუაციური ტესტი. ჩვენ რა გვაქვს გამოცდილება, რომ ასე თქვა, დავტესტოთ სიტუაცია. თუ ადამიანი მიუთითებს, რომ ის დაექვემდებარა რა დისკრიმინაციას, მაგალითად იმ საფუძვლით, რომ ის არის გეი და არ შეუშვეს რესტორანში, სახალხო დამცველის წარმომადგენლებს შეუძლიათ, რომ თავადვე შეამოწმონ ეს სიტუაცია. ანუ თქვათ, ისინიც შევიდნენ, ეცადონ ამ რესტორანში შესვლას და ნახოს, თქვათ, მათაც ისევე მოეპყრობიან, თუ ეს ისე ცუდად მხოლოდ კონკრეტულ ადამიანებს მოეპყრობენ. ანუ ჩვენ შეგვიძლია შევამოწმოთ, რომ მაგალითად რესტორნის უარი განპირობებული იყო რაიმე ობიექტური გარემოებით, თუ განპირობებული იყო უბრალოდ ამ დისკრიმინაციული დამოკიდებულებით. ამიტომ ძალიან ხშირად მომართავენ სახალხო დამცველს განცხადებლები და ესეთი პრაქტიკაც არის ხანდახა, რომ ჩვენ მას შემდეგ, რაც ჩვენ ვადგენთ დისკრიმინაციას, შემდეგ ეს ადამიანები მიდიან სასამართლოში, მიაქვთ ეს ჩვენ მიერ მოპოვებული ან მტკიცებულებები, ან უკვე დადგენილი დისკრიმინაცია და ითხოვენ დისკრიმინაციის დადგენას ახლა უკვე სასამართლოს მიერ. რაც შეეხება თვითონ რეკომენდაციას, ანუ რა სახის რეკომენდაციას გამოსცემს სახალხო დამცველი, რას ვეუბნებით მოპასუხეს და როგორ არის ამ რეკომენდაციის აღსრულების შესაძლებლობა. კონკრეტული რეკომენდაციის ბუნება დამოკიდებული არის კონკრეტულ საქმეზე. შესაძლებელი არის, რომ რეკომენდაცია იყოს, რეკომენდაცია მოპასუხეს, აკისრებდეს ინდივიდუალურ ღონისძიებას და შესაძლებელი არის პირიქით, რომ აკისრებდეს ზოგად ღონისძიებას. ინდივიდუალური ღონისძიების მაგალითი არის, ვთქვათ, კომპანიას ვეუბნებით, რომ არის, ვთქვათ, დისკრიმინაციული ვაკანსია, სადაც კონკრეტულ პოზიციაზე მოთხოვნილი არის მამაკაცი და ვეუბნებით, რომ აი ეს არის дискриминация, კაცს რომ ითხოვ და უნდა ამოიღო ეს კრიტერიუმი, ანუ ესთან მიმართებით ნეიტრალური უნდა იყოს ეს ვაკანსია და აი ეს უკვე არის კონკრეტული ინდივიდუალური ღონისძიება, რის გაკეთებასაც ჩვენ თხოვთ კომპანიას. ან მაგალითად ჩავთვალეთ, რომ განსხვავებული მოსაზრების ან პოლიტიკური მოსაზრების ან სხვა ნიშნის გამო გაათავისუფლეს ადამიანის სამსახურიდან და ჩვენ უკვე ვთხოვთ მოპასუხეს, რომ აღადგინოს ეს ადამიანის სამსახურში. თუ რა თქმა უნდა, ამ ადამიანის სურვილი არის, იმიტომ რომ შეიძლება ამ ადამიანს უბრალოდ დისკრიმინაციის ფაქტის დადგენა უნდოდეს და არა კონკრეტული, ვთქვათ, აღდგენა ან კონკრეტული ღონისძიების განხორციელება. თუმცა არის ისეთი შემთხვევები, როდესაც დისკრიმინაცია მოხდა, მაგრამ უკვე ჩავლილი ფაქტია და მისი აღმოფხვრა არის პრაქტიკულად შეუძლებელი. ეს ხდება მაშინ, მაგალითად, როდესაც
კონკრეტულმა ვთქვათ უძრავი ქონების აგენტმა ტრანსგენდერ ქალს არ მიაქირავა ბინა მისი გენდერული იდენტობის გამო. ჩვენ დავერთ სასამართლო თავისთავად ვერ ეტყვის კერძო პირებს ხელშეკრულების თავისუფლების პრინციპიდან გამომდინარე, რომ დადონ ხელშეკრულება და ვერ ეტყვით, რომ აი მომავალში მიაქირავე. ან მაგალითად მქონდა ესეთი შემთხვევა, ტაქსისტი არ მოემსახურა ტრანსგენდერ ადამიანებს, ანუ მივიდა მისამართზე და რომ დაინახა, რომ ესენი ტრანსგენდერები იყვნენ, აღარ მოემსახურა. ცხადია, ვერ იქნება რეკომენდაცია, რომ ტაქსისტი დაბრუნდეს მისამართზე და კიდე თუ არა მოემსახუროს ამ ადამიანებს. აქედან გამომდინარე, ამ შემთხვევებში ჩვენ უბრალოდ ვადგენთ დისკრიმინაციის ფაქტს და როდესაც ანუ ინტერესი აღარ არის უკვე დისკრიმინაციის აღმოფხვრა შეუძლებელია და თან განცხადების ინტერესი ფაქტის დადგენა არის. და მოკლედ მეუბნებით, რომ მომავალში აღარ ჩაიდინოს დისკრიმინაცია. ან თქვა, თუ ეს არის კომპანია, მომავალში საქმიანობა წარმართოს თანასწორობის პრინციპის დაცვით და ასე შემდეგ. ასევე ხშირად გვასხმობენ რეკომენდაცია საჯარო უწყებებს ან კერძო კომპანიებს ეუბნებით, რომ მათ უნდა შეიმუშაონ დოკუმენტი, რაღაც პროცედურა ან ასახონ შიდა დოკუმენტაციაში ანტიდისკრიმინაციული ნორმები, რომელიც ხელს შეუწყობს მომავალში ამ დისკრიმინაციისგან თავისუფალი გარემოს შექმნას. და შემდეგ უკვე ამოწმებთ, თქო, შეიმუშაო თუ არა მოპასუხე კონკრეტული დოკუმენტი თუ არა. რაც შეეხება რეკომენდაციის აღსრულებას, აქ მნიშვნელოვანი არის ზუსტად აი ეს, რა სთხოვს სახალხო დამცველი მოპასუხეს. თუ ჩვენ მოპასუხისგან ველოდებით კონკრეტულ ქმედებას, კონკრეტულ ღონისძიებას დისკრიმინაციის აღმოფხვრის მიზნით და არ სრულდება ეს სახალხო დამცველი უფლებამოსილია, ამ თავისი რეკომენდაციით წავიდეს სასამართლოში და იდავოს, რომ მოპასუხემ შეასრულოს ეს რეკომენდაცია. თუ რეკომენდაცია არის ფორმულირებული იმგვარად, რომ არის ზოგადი ხასიათი, ცხადია ვერ წავალ სასამართლოში, იმიტომ რომ ანუ მოთხოვნა არის არსებობს, ანუ მომავალში არ შეასრულოს პირმა, არ ჩაიდინოს პირმა დისკრიმინაცია, ცხადია ვერ იქნება სასამართლოში მოთხოვნის კონკრეტული მოთხოვნის საფუძველი. ამ შემთხვევაში სასამართლო ამოწმებს თავიდან, ქონდა თუ არა ადგილი დისკრიმინაციას და შემდეგ ავალებს პირს, რომ შეასრულოს სახალხო დამცველის რეკომენდაცია. ჩვენ ანუ პრაქტიკაში ქონია ისე, რომ სასამართლო დაუვალებია კონკრეტული მოპასუხისთვის სახალხო დამცველის რეკომენდაციის შესრულება. და ეს აღსრულების მექანიზმი ეფექტიანი არის იმდენად, რამდენადაც თავისთავად სასამართლოს გადაწყვეტილი ლების შესრულება არის სავალდებულო. რაც შეეხება დისკრიმინაციის ფორმებს, რომელიც კანონით არის გაწერილი, ეს არის რა თქმა უნდა პირდაპირი დისკრიმინაცია, ანუ ზოგადად რასაც ვეძახით ჩვენ დისკრიმინაციას, უმრავლეს შემთხვევაში ეს არის დისკრიმინაცია. ანუ როდესაც ორი ასე ვთქვათ მსგავს მდგომარეობაში მყოფი ადამიანი ან ჯგუფი იღებს განსხვავებულ მოპყრობას, ანუ ერთი ჯგუფი ან ადამიანს უფრო ცუდად ეპყრობიან, ვიდრე მსგავს მდგომარეობაში მყოფ სხვა ჯგუფს. და ეს ხდება რაიმე კონკრეტული ნიშნის გამო. მაგალითისთვის, რომ ვთქვათ, პირს დასაქმებაზე უარს ეუბნებიან, ვთქვათ, თანაბარი კვალიფიკაციის მქონე პირებს შორის უარს ეუბნებიან მისი სქესის გამო, ან შეზღუდული შესაძლებლობის გამო, ან მისი რელიგიის გამო და ასე შემდეგ. და ამ უარს, ანუ ამ უფლების შეზღუდვას არ აქვს გამართლება, ანუ არ აქვს ლეგიტიმური მიზანი. სხვადასხვა უფლებების შეზღუდვის შემთხვევაში შეიძლება, რა თქმა უნდა, არსებობდეს ლეგიტიმური მიზნები, თუმცა ეს ლეგიტიმური მიზანი შემდეგ უნდა იყოს ასე ვთქვათ დამაჯერებელი, პროპორციული უნდა იყოს ამ შეზღუდვის. ესეთი შემთხვევები ქონდა მაგალითად, ალბათ გახსოვთ უმეტესობა თქვენგანს 2019 წლის ზაფხულში ძალიან აქტუალური იყო დისკუსიები იმის შესახებ, უნდა ჩატარებულიყო თუ არა თბილისი პრაიდი. და რა თქმა უნდა, ეს საკითხები მხოლოდ თბილისი პრაიდის გარშემო, ასე ვთქვათ, არ ტრიალებდა და გაცილებით, ანუ ზოგადად LGBT პლუს თემის უფლებებს შეეხებოდა. რაც ანუ 17 მაისის პერიოდში, რომელიც არის ჰომოფობიასთან და ტრანსფობიასთან ბრძოლის დღე, განსაკუთრებით აქტუალური ხდება ხოლმე. და მოკლედ ამ პერიოდში ძალიან დაძაბული სიტუაცია იყო ამ მიმართულებით.
ამ აი ზუსტად ამ ზაფხულის განმავლობაში ორმა ორ ორგანიზაციას, რომელიც ლგბტ საკითხებზე მუშაობს, სურდა სხვადასხვა ღონისძიებების ჩატარება ლგბტ თემატიკაზე. მათ მიმართეს სამ სხვადასხვა ორგანიზაციას, აბსოლუტურად ერთმანეთისგან დამოუკიდებელ ორგანიზაციებს, ზოგი თბილისში იყო, ზოგი ბათუმში, და სთხოვეს ფართის გამოყოფა. ან ქირაობა, ან უბრალოდ გამოყოფა, თუ ვთქვათ, მუსასყიდლოდ გადასცემდნენ კონკრეტული ორგანიზაციები ფართ სხვადასხვა ღონისძიებისთვის. და ამ სამივე მოპასუხემ ერთმანეთისგან დამოუკიდებლად ამ ადამიანებს ჯერ შეუთანხმდნენ ამ ფართის გადაცემაზე, ხოლო მას შემდეგ, რაც გაიგეს თემატიკა, თუ რა იყო ღონისძიების, უარი უთხრა სამივე იმ საფუძვლით, რომ მიმდინარეობდა რემონტი. თავისთავად ნამდვილად რემონტი რომ ყოფილიყო, ან ვთქვათ იმ კონკრეტულ სივრცეში რემონტი დაიწყო და მოპასუხეს ალტერნატიული სივრცე შეეთავაზებინა და ასე შემდეგ, ეს გასაგები იქნებოდა. და ეს რემონტიც ვთქვათ თუ გარდაუვალი რემონტი იყო, იქნებოდა რა თქმა უნდა ლეგიტიმური მიზანი. თუმცა რემონტი, ანუ ვერც ერთმა ორგანიზაციამ ვერ დაასაბუთა, რომ რეალურად იმ დღეებში მიმდინარეობდა სარემონტო სამუშაოები და ასევე ვერ დაასაბუთეს ისიც, რომ მათ დროულად გააფრთხილეს ამის შესახებ განცხადებლები. Ну, თქვა რაღაცა გაუთვალისწინებელი მოხდა, ზოგმა თქვა, რაღაცა წყლის მილი გაფუჭდა და რაღაც წალმა წვეთა დაიწყო, ასე თქვა, მე სხვა თქვა, რომ ელექტროობა გადაიწვა და შუქი ვეღარ შემოვიდა, სინათლე ვეღარ შემოვიდოდა ოთახში და ასე შემდეგ. და აი არც არ დროულად არ მომხდა ამ განცხადებლების გაფრთხილება და თან არც ალტერნატიული ფართი არ შესთავაზეს, ან ალტერნატიული დღე თუნდაც. შესაბამისად მოხდა ისე, რომ ანუ ჩვენთვის არ იყო დამაჯერებელი ის არგუმენტი, რომ ნამდვილად სარემონტო სამუშაოები მიმდინარეობდა ამ ორგანიზაციებში და შესაბამისად დავადგინეთ კიდეც დისკრიმინაცია. კიდევ ერთ-ერთი მაგალითი ამ პირდაპირ დისკრიმინაციის, რომ ვთქვათ, იყო, როდესაც ოჯახმა, სადაც იყვნენ დედა, მამა და სამი შვილი, იქირავა ბინა, ერთ-ერთი ბავშვი, ერთ-ერთი შულს ჰქონდა აუტისტური სპექტრი. და მოპასუხემ, როდესაც დაიგო ამის შესახებ ბინის მეპატრონემ, ისინი გამოყარა სახლიდან იმ არგუმენტით, რომ ეს აუტისტური სპექტრის მქონე ბავშვი სახლს გადაწვავდა, დაუნგრევდა, დაუზიანებდა ქონებას და ასე შემდეგ. ეს ანუ არარაციონალური არგუმენტი თავისთავად ვერ გამოდგება ლეგიტიმურ მიზნად და ამ შემთხვევაშიც დადგინდა დისკრიმინაცია, იმიტომ რომ შეიძლება რაღაც არგუმენტი წამოაყენოს მოპასუხემ, თქვას რომ რაღაც ამიტომ მოუხდა მას უფლების შეზღუდვა ასე შემდეგ, მაგრამ ეს ლეგიტიმური მიზანიც ეს არგუმენტის შემდეგ ხდება მსჯელობის საგანი. ანუ რამდენად დამაჯერებელია, რამდენად აღწევს იმ მიზანს, რაც მოპასუხის თქმით მას ჰქონდა, რამდენად იყო ყველაზე ნაკლებად მზღუდავი, ანუ ხომ არ შეიძლებოდა უფრო სუბუქი ონისიების გამოყენება და ასე შემდეგ. რაც შეეხება დისკრიმინაციის სხვა ფორმებს, კიდევ ჩვენ გვაქვს ირიბი დისკრიმინაცია. ეს ნიშნავს, როდესაც აი პირდაპირ არ ხდება მითითება რომელიმე ნიშანზე, არ ხდება რომელიმე ჯგუფის გამორიცხვა უფლების სარგებლობიდან, მაგრამ ისე არის რაიმე წესი გაწერილი, ისე არის რაღაც კონკრეტული პრაქტიკა დაგეგმილი და ასე შემდეგ, რომ თავისდაუნებურად ზეგავლენას ახდენს, უარყოფით ზეგავლენას ახდენს რომელიმე ჯგუფზე. და ამ ირიბი დისკრიმინაციის, ანუ არაპირდაპირი დისკრიმინაციის კლასიკური მაგალითი არის, აი მაგალითად კიბე, რომელზე ასვლას არ შეუძლიათ შეზღუდული ეტლით მოსარგებლები პირებს, მობილობის შეზღუდული მობილობის მქონე პირებს. და ამ შემთხვევაში, თქვათ, კონკრეტული დაწესებულება შეიძლება ამბობდეს, რომ აი არავის არ ეზღუდება ამ შენობაში შესვლა, ყველა თავისუფალია შევიდეს, თუმცა რეალურად აი ეს ნეიტრალური წესი უარყოფითად აისახება ეთლით მოსარგებლე პირებზე. ასევე საინტერესო არის აღქმით და ასოციაციის დისკრიმინაციის შემთხვევები. ასოციაციის დისკრიმინაცია
არის აი ამ აუტისტური სპექტრის მქონე ბავშვთან დაკავშირებით, რაც განვიხილეთ, რომ თქვათ მართალია მისი ოჯახის წევრებს ეს ბავშვი ხომ დაექვემდებარა დისკრიმინაციას შეზღუდული შესაძლებლობის ნიშნით. მისი ოჯახის წევრებს ეს შეზღუდული შესაძლებლობა არ ქონდათ, მაგრამ ისინიც გამოაგდეს სახლიდან, იმიტომ რომ დაკავშირებულები, ანუ ასოცირებულები იყვნენ ამ აუტისტური სპექტრის მქონე ბავშვთან. ანუ ასოციაციის დისკრიმინაცია ნიშნავს, როდესაც თვითონ ადამიანს შეიძლება არ ქონდეს კონკრეტული დაცული ნიშანი, მაგრამ იმიტომ რომ ის დაკავშირებულია სხვა პირთან, ამიტომ ეზღუდება მას უფლება. მაგალითად, ის მუშაობს, ვთქვათ, რელიგიური უმცირესობების უფლებებზე და ამის თვითონ არ წარმოადგენს რელიგიურ უმცირესობას, მაგრამ ამის გამო ეზღუდავენ მას უფლებას. ასევე მაგალითად, ის მისი ოჯახის წევრი არის, რომელმე პოლიტიკური პარტიის წევრი და პოლიტიკური შეხედულების გამო ეზღუდავენ უფლებებს და ასე შემდეგ. აქმე დისკრიმინაცია ძალიან საინტერესო ფენომენია. ეს ნიშნავს, რომ ადამიანს შეიძლება სულ არ ქონდეს კონკრეტული ნიშანი, მაგრამ მას აღიქვამდნენ ამ ნიშნის მატარებლად. მაგალითად, აი ყველაზე გავრცელებული შემთხვევა არის, რომ თქვათ კაც ვიღაც ფიქრობს, რომ კაცი არის ფემინური და ამიტომ ფიქრობს, რომ ის არის გეი და ამიტომ უზღუდავს უფლებას. აქ უკვე ხა რა თქმა უნდა აღარ ხდება იმის კვლევა, ეს ადამიანი ნამდვილად არის თუ არა გეი. თავარი ამოსავალი წერტილი არის, რომ მისი უფლების შეზღუდვა ხდება ამ აღქმის გამო და ამიტომ ამის ოჯახით აღქმით დისკრიმინაციას. კიდევ არის, რა თქმა უნდა, დისკრიმინაციის ფორმები, როგორიც არის შევიწროება, სექსუალური შევიწროება და დისკრიმინაციის წახალისებაც აკრძალული არის ამ კანონით. ჩვენი დღევანდელი საუბრის თემატიკა ასევე მოიცავს კიბერბულინგს და ამ საკითხის დაკავშირება მინდა სწორედ დისკრიმინაციის წახალისებასთან და ასევე ჩვენ უნდა ვისაუბროთ კიდევ სექსუალურ შევიწროებაზე უფრო ფართოდ და ამასაც თავისთავად დავუფარავთ. მოდი გავაგრძელებ კიბერბულინგით და აქვე ვკითხავთ, ვთქვათ, ამ ზოგადად რაც ვისაუბრეთ, რამე კითხვა ან კომენტარი ხომ არ გექნებათ. მგონი 2 წუთი შეგვიძლია გამოვყოთ და შემდეგ გავაგრძელოთ. თუ არ არის კითხვები, მაშინ კიბერბულინგის თემით გავაგრძელებ. კიბერბულინგი, ну, როგორც იცით, ძალიან გავრცელებული ფენომენია სამწუხაროდ იმ პირობებში, როდესაც ფაქტობრივად უკვე განსაკუთრებული ურთიერთობა, პროფესიული ურთიერთობებიც ონლაინ იქცა და ანუ ეს ონლაინ სივრცეს და ინტერნეტს ძალიან დიდი როლი აქვს ჩვენს ცხოვრებაში და ალბათ ძალიან ხშირად გაგვიგია, რომ აი რაღაც იწერებიან არაეთიკურ კომენტარებს, ვიღაცას ემუქრებიან თქო ჯანმრთელობის და სიცოცხლის მოსპობით და ასე შემდეგ. როგორ შეგვიძლია კიბერბულინგი დავაკავშიროთ დისკრიმინაციასთან? როგორ შეიძლება კიბერბულინგმა თანასწორობის უფლება შელახოს? რა თქმა უნდა, კიბერბულინგი შეიძლება სხვადასხვა კანონსაწინააღმდეგო ქმედებებში გამოვლინდეს და შეიძლება ის თქვათ გარკვეულ შემთხვევებში სისხლის სამართლის დანაშაულათაც კი იქცეს და უკვე თქვათ დისკრიმინაციაზე გაცილებით უფრო სერიოზულ და მნიშვნელოვანი დარღვევაც აღმოჩნდეს. თუმცა რაც შეეხება დისკრიმინაციას, ან დისკრიმინაციის წახალისებას, როგორ შეიძლება ინტერნეტით და აქვე ვიტყვი სხვა საჯარო არხებით, ეს შეიძლება იყოს თქვათ მედია, ანუ არა ინტერნეტ მედია, ასევე საჯარო შეხვედრა და ასე შემდეგ, როგორ შეიძლება ეს იქცეს დისკრიმინაციის წახალისებად. რას ნიშნავს დისკრიმინაციის წახალისება? წახალისებით დისკრიმინაციის ფაქტი არ არის დასრულებული. ანუ ვიღაც აკეთებს ისეთ რაღაცას, რომელიც ახალისებს მომავალში დისკრიმინაციას. დღეს შეიძლება არ ქონდეს დისკრიმინაცია, მაგრამ მომავალში ანუ ისეთ რაღაცას აკეთებს ადამიანი, რომ ახალისებს. რა კრიტერიუმებს უნდა აკმაყოფილებდეს ქმედება, რომ ჩავთვალოთ, რომ ახალისებს დისკრიმინაციას? ეს უნდა იყოს ადამიანი, პირი, ვინც ამას აკეთებს, უნდა გარკვეული ავტორიტეტი უნდა ქონდეს კონკრეტულ წრეში. ანუ ის უნდა იყოს უნარიანი, რომ ზეგავლენა მოახდინოს საზოგადოების ნაწილის მოსაზრებაზე. ესეთი შეიძლება იყოს, ნუ რა თქმა უნდა, საჯარო პირები არიან ძირითადად, მაგალითად პოლიტიკოსები, სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები, რომლებიც საზოგადოებისთვის ცნობილები არიან და ასე შემდეგ. ეს ასევე
შეიძლება იყოს მასწავლებელი ან ლექტორიც იმ კონკრეტული ჯგუფისთვის, მოსწავლეებისთვის, სტუდენტების ჯგუფისთვის, რომელსაც ის ასწავლის. იმიტომ რომ ანუ ეს გარკვეულად იერარქიული ურთიერთობა არის, გარკვეული გავლენა აქვს, რა თქმა უნდა, მასწავლებელს თუ ლექტორს იმ ადამიანებზე, ვისაც ის აძლევს განათლებას და არის პრეზუმცია, ანუ მოსწავლეები ვარაუდობენ, რომ მასწავლებელი მათ, ან ლექტორი, სწორ ინფორმაციას, ღირებულ ინფორმაციას მიაწვის და შესაბამისად ამ ასეთ ადამიანებს აქვთ შესაძლებლობა, რომ გავლენა მოახდინონ აუდიტორიაზე. ამიტომ ესე შეიძლება ჩაითვალოს დისკრიმინაციის წახალისებად. წახალისება ასევე შეიძლება გამოვლინდეს კომერციულ რეკლამაში, ასევე სახელმძღვანელო იყოს წამახალისებელი. ეს არ ეხება იმ ისეთ სახელმძღვანელოებს, რომელიც არის სწავლება თქვა კონკრეტულ დაწესებულებებში, მაგრამ თუ ეს არის თქვა სავალდებულო სასკოლო სახელმძღვანელო ან უნივერსიტეტში რომელიმე სპეციალობაზე სავალდებულო წესით ისწავლება, მაშინ შეიძლება რომ ეს არის უკვე დისკრიმინაციის წახალისება. იგივე შეეხება იგივე ინტერნეტ სივრცეში დისკრიმინაციის წახალისებას. მაგალითად, თუ რომელიმე პოლიტიკოსი დაწერს კომენტარს ან პოსტს, რომელსაც თავისთავად აქვს ბევრი ახვა, ან შეიძლება ახლა მაინდამაინც ბევრი მოწონება ან კომენტარი არ ქონდეს, მაგრამ ნუ პოლიტიკოსის მიერ საჯაროდ გამოთქმული მოსაზრება, ეს ჩაითვლება დისკრიმინაციად. ასევე უფრო სწორად ბოდიშ დისკრიმინაციის წახალისებად. წახალისებათვე ჩაითვლება ასევე შეიძლება ეს იყოს თქვა რიგითი საჯარო მოხელის პოსტი ან კომენტარი. ეს საჯარო მოხელე შეიძლება არ იყოს თანამდებობის პირი და მან გააპროტესტოს, რომ ვთქვათ, და თქვას, რომ მას არანაირი ზეგავლენის მოხდენა არ შეუძლია საზოგადოებაზე, თუმცა მაგალითად თუ ეს საჯარო მოხელე არის რომელიმე მუნიციპალიტეტის წარმომადგენელი, შეიძლება მას გაცილებით დიდი გავლენა ჰქონდეს იმ კონკრეტულ მუნიციპალიტეტში, ვიდრე რომელიმე მინისტრს. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ყოველი კონკრეტული შემთხვევის შეფასება. ძალიან ხშირად გვესმის ჩვენ ინტერნეტიდან თუ ტელევიზიებიდან სექსისტური ფრაზები, როდესაც ძირითადად პოლიტიკაში და წინასაარჩევნო პერიოდში განსაკუთრებით გახშირდება ხოლმე, როდესაც მაგალითად ქალ პოლიტიკოსებს აფასებენ მათი გარეგნობით, მოუწოდებენ, რომ აქ პოლიტიკაში ყოფნას შევიდნენ სამზარეულოში, მიანიშნებენ, რომ ისინი პოლიტიკაში მოხდნენ კაცების დახმარებით და ასე შემდეგ. ასევე ხვდებით რელიგიური და ეთნიკური უმცირესობების წინააღმდეგ გამოთქმულ მოსაზრებებს პოლიტიკოსების მხრიდან. პოლიტიკოსები ამას ხშირად იყენებენ ხმების მოსაპოვებლადაც და შესაბამისად ამ პოლიტიკოსი ამის საკუთარ ამომრჩეველს ეუბნება, რომ აი ის თქვა ეცდება, რომ და ჩაგროს ასე ვთქვათ, უშათ რომ ვთქვათ კონკრეტული უმცირესობები და ამის ხარჯზე ცდილობს ის ხმების მოპოვებას, რაც თავისთავად წახალისებას წარმოადგენს და შეიძლება ამ კონკრეტულმა ნათქვამმა მაინდამაინც იმ ჯგუფის რომელიმე წარმომადგენელი იმ წუთას ვთქვათ არ წახალისოს, არ დისკრიმინაცია არ ჩაიდინოს, მაგრამ სამომავლოდ ეს იყოს ძალიან ცუდი გავლენის მომხდენი ამ ჯგუფზე, იმიტომ რომ ახლა მოგეხსენება ჩვენ საზოგადოებაში დისკრიმინაციული ქსენოფობიური იქნება, ეს თუ ვთქვათ ჰომოფობიური, სექსისტური იგივე დამოკიდებულებები არავის არ უკვირს და სამწუხაროდ ჯერ კიდევ ძალიან მრავლად არის. რაც შეეხება ინტერნეტ სივრცეში პირად მიმოწერას, პირადი მიმოწერა ვერ იქნება წახალისება, იმიტომ რომ ერთ ადამიანს წერენ ამას. თუმცა ეს არ ნიშნავს, რა თქმა უნდა, რომ სამართლებრივად არანაირად არ კვალიფიცირდება. არც გარკვეულ შემთხვევაში ეს შეიძლება იყოს მუქარა, რომელიმე სისხლის სამართლის დანაშაულიც კი, თუმცა თუ თანასწორობის ჭრილში განვიხილავთ, ეს შეიძლება ჩაითვალოს სექსუალურ შევიწროებათაც.
რომ გადავიდეთ ახლა ამ სექსუალურ შევიწროებაზეც. სექსუალურ შევიწროებას მაგალითად რამდენიმე დღის წინ დაადგინა სახალხო დამცველმა ზუსტად სოციალური ქსელის მეშვეობით სექსუალური შევიწროება, როდესაც კაცმა მიწერა ქალს და მას შემდეგ რაც ქალმა ეცადა რომ დაესრულებინა ეს კომუნიკაცია, კაცმა ანუ კაცი მას უგზავნიდა რაღაც პირადი ხასიათის ფოტოებს, ეუბნებოდა რომ იყო ძალიან შეძლებული, 10 ოჯახის ჩენას შეძლებდა და სავაზობდა რომ ყოფილიყო ასე თქვა მისი საყვარელი. ეუბნებოდა რომ უცუც მას კარგი საყვარელი ჯობია. მას შემდეგ რაც ქალმა ამ სადა საუბრის დასრულება, ეს კაცი გაბრაზდა, ქალს შეურაცხყოფა მიაყენა და შემდეგ ვთქვათ ქალმა ის დაბლოკა, მაგრამ ის მაინც აგრძელებდა სხვადასხვა პროფილებით ქალთან დაკავშირებას. სექსუალური შევიწროება სწორედ ეს არის, როდესაც ხდება არასასურველი სექსუალური ხასიათის რაიმე ხასიათის კომუნიკაცია. იქნება ეს წერილობითი, ფიზიკური, ზეპირი თუ ასე შემდეგ. რაც შეეხება სექსუალური შევიწროების მარეგულირებელ კანონმდებლობას, მინდა გითხრათ, რომ 2019 წლის თებერვლამდე სექსუალური შევიწროების აგრძელვის შესახებ ჩანაწერი არ არსებობდა კანონმდებლობაში და ჩვენ განვიხილავდით და ვადგენდით ამ ფაქტებს საერთაშორისო სტანდარტების საფუძველზე. რეალურად სექსუალური შევიწროების საკითხი აქტუალური რომ გახდა, ეს არის იმ ქალების დამსახურება, ვინც განიცადა სექსუალური შევიწროება და გაბედა ამ საკითხზე ხმის ამოღება. იმიტომ რომ მართალია კანონის მიღების შემდეგ მომართვიანობამ საგრძნობლად იმატა სექსუალური შევიწროების შესახებ, მაგრამ ბევრი ქალი ჯერ ისევ ვერ ბედავს ამაზე ხმის ამოღებას. იმიტომ რომ არსებობს ძალიან ბევრი სოციალური და ფსიქოლოგიური ფაქტორი სამწუხაროდ. ეს ფაქტორები არის ერთი მხრივ ის რომ თქვათ ქალებს თავის თავს იდანაშაულებენ ხანდახან, ასევე ფიქრობენ რომ მათ თქვათ სახელმწიფო უბრალოდ საზოგადოება დაადანაშაულებს, ასევე ეშინიათ მათ რომ არ გაიგონეს ფაქტი მეზობლებმა, თანამშრომლებმა, ოჯახის წევრებმა, ასევე ეშინიათ იგივე იმისი რომ თქვათ თუ მისი ოჯახის წევრი კაცი გაიგებს ამის შესახებ, შეიძლება ფიზიკურად გაუსწორდეს, მოძალადეს და თქვათ ცდილობენ რომ პრობლემებს აარიდონ ოჯახის წევრი და ასე შემდეგ. ანუ ძალიან ბევრი ფაქტორი არსებობს იმისთვის და თქვათ იგივე როდესაც სექსუალური შევიწროება ხდება სამუშაო ადგილზე, ჩვენ ყველაზე მეტი შემთხვევა სწორედ შრომით ურთიერთობებში სექსუალური შევიწროების გვაქვს. ყოველთვის ქალი ჯერ ტყობებს სამსახურს და შემდეგ მოდის ჩვენამდე. ანუ ისე არ ხდება რომ ანუ იმდენს ვერ ახერხებენ ვერანდროს ქალები, იმდენად ტრული გარემო იქნება რომ თქვათ არც სამსახური დაკარგოს და თან სიმართლისთვის იბრძოლოს, რადგან ეს არის ძალიან რთული. კანონი ანუ როგორც თქვი 2019 წლის თებერვლიდან შეიცვალა და სექსუალური შევიწროება დაემატა ამ კანონს და დისკრიმინაციის ყველა ფორმის ამბოხის შესახებ კანონის ნაწილიც გახდა და შესაბამისად არის დისკრიმინაციის ერთ-ერთი ფორმა. სექსუალური შევიწროება ჩვენი პრაქტიკის თანახმად ყველაზე ხშირად ხდება შრომით ურთიერთობებში და როგორც წესი შემავიწროებელი არის ხოლმე განცხადებლის მსხვერპლის ხელმძღვანელი. არის ასევე შემთხვევები, როდესაც სექსუალური შევიწროება დაგვიდგენია სამედიცინო მომსახურების მიღებისას, როდესაც ექიმი სარგებლობს იმითი, რომ ექიმთან გასაგები, რომ პაციენტი მას ენდობა, რასაც ეუბნება, პაციენტი ითვალისწინებს და პაციენტს თუ არ აქვს სამედიცინო განათლება შესაბამისად არ აქვს სათანადო ინფორმაცია და ყოფილა შემთხვევა, როდესაც ექიმები ამითი სარგებლობენ და მაგალითად პაციენტებს ეხებიან ინტიმურ ადგილებში, ვთქვათ, საჯდომი, მკერდი და ასე შემდეგ.
ჰქონია ასევე სექსუალური შევიწროების შემთხვევა, როგორც ვთქვი, სოციალურ სოციალურ ქსელში, Facebook-ის მეშვეობით, მიმოწერისას და ზოგადად სექსუალური შევიწროება ნებისმიერ სხვა ადგილას შეიძლება მოხდეს, ანუ მაგალითად სასამართლო განიხილავს საქმეს, როდესაც წვრთნელის მხრიდან მოხდა სავარაუდო სექსუალური შევიწროება, ასევე იყო ერთ-ერთ უნივერსიტეტში ლექტორის მხრიდან მომხდარი შევიწროების ფაქტი, რადგან უნივერსიტეტმა თავად გასცა შესაბამისი პასუხი და რეაგირება მოახდინა და ძალიან კარგია და ასე შემდეგ. ანუ სექსუალური შევიწროების შემთხვევაში ყოველთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ისაუბრონ ამის შესახებ სხვებთან. Ну, თუმცა ისიც უნდა აღიაროთ, რომ საკმაოდ რთული არის ამ საკითხებზე ხმამაღლა რეაგირება. სექსუალური შევიწროება სამუშაო ადგილზე, რადგან არის ძალიან გავრცელებული პრობლემა და შეიძლება ითქვას, რომ პრინციპში ყველაზე ხშირად მაინც სამუშაო სივრცეში ხდება, ამ გამოწვევას უპასუხა შრომის კოდექსმა გარკვეულწილად და 20-21 წლის 1 იანვრიდან ძალაში შევიდა ესეთი ნორმა, რომლის თანახმადაც კერძო კომპანია ვალდებულია, რომ სექსუალური შევიწროების შემთხვევაში მიიღოს სათანადო ზომები, რეაგირება მოახდინოს ან ფაქტი შეატყობინოს შრომის ინსპექციას. ანუ უკვე ეს ვალდებულება დამსაქმებელზე გადავიდა, რომ მან მოახდინოს რეაგირება. ანუ აქამდეც პრინციპში დამსაქმებელს ჰქონდა ეს ვალდებულება, თუმცა ახლა ძალიან პირდაპირ ჩაიწერა, ანუ დამსაქმებელი ვერ იტყვის, რომ თქვა ეს ორ თანამშრომელს შორის ხდება და ის არაფერ შუაში არ არის. არა, დამსაქმებელმა სწორედ დამსაქმებლის ვალდებულება, რომ შექმნას დისკრიმინაციისგან თავისუფალი გარემო. იმიტომ რომ ხა არის შემთხვევები, როდესაც კომპანიის ხელმძღვანელი არ არის აუცილებელი, რომ იყოს შემავიწროებელი, შეიძლება თქვა სხვა თანამშრომელი ავიწროებდეს სხვა ადამიანს. რამდენიმე კითხვა გვაქვს აქვე და თქვენის ნებართვით წავიკითხავ, აი ბოლოდან და დიახ, შემოსულ კითხვებს გიზიარებთ ჩათის მეშვეობით, რომ არ შეგაწყვეტინოთ. კი, ბადლობ ეკატერინე. რა სანქციებია სექსუალური მოძალადის წინააღმდეგ? სექსუალურ შევიწროებას გულისხმობთ ალბათ, რასაც ახლა ვსაუბრობდით. სანქციები არის შემდეგი: მაგალითად, თუ სასამართლო დაადგენს სექსუალურ შევიწროებას და როდესაც დაუდგენია, მას მოპასუხისთვის დაუკისრებია 2000 ლარი მორალური ზიანის ანაზღაურების მიზნით. ცადია, ეს არ არის ის თანხა, რომლითაც სექსუალური შევიწროებით მიყენებული სტრესი შეიძლება აინაზღაუროს ქალმა და ზოგადად შეიძლება ვერანაირი თანხითაც ვერ აინაზღაუროს ეს სტრესი. სახალხო დამცველი, როგორც ვთქვით, თანხის ანაზღაურებას, ზიანის ანაზღაურებას ვერ აკისრებს მოპასუხეს და ჩვენ შემოვიფარგლებით დისკრიმინაციის ფაქტის დადგენით, ანუ სექსუალური შევიწროების ფაქტის დადგენით და ასევე თუ მოხდა ეს სამსახურში, კომპანიას, ორგანიზაციას ვეუბნებით, რომ შეიმუშაოს შიდა დოკუმენტი, რომელიც ძალიან პირდაპირ ექსპლიციტურად აგრძელებს სექსუალურ შევიწროებას. რატომ არ ვეუბნებით მოპასუხეს, რომ შეაჩეროს სექსუალური შევიწროება? იმიტომ რომ, როგორც ვთქვით, ყველა შემთხვევაში მოპასუხეს უკვე შეჩერებული, ანუ დასრულებულია ხოლმე სექსუალური შევიწროების ფაქტი, ხალი მოდის სამსახურიდან ან ექიმიდან ან იმ სივრციდან, სადაც ექვემდებარება და შემდეგ მოდის ჩვენთან. ანუ უკვე დასრულებულია ხოლმე და თუმცა დასრულებული რომ არ იყოს, თქვათ მომავალში ესეთი შემთხვევა რომ მივიღოთ, ცხადია, ჩვენი რეკომენდაცია იქნება, რომ შეწყვიტოს მოპასუხემ სექსუალური შევიწროება. თუმცა რადგან ყოველ შემთხვევაში აქამდე შეწყვეტილი იყო ხოლმე, ამიტომ ვეუბნებით, რომ მომავალში აღარ გაიმეოროს და ვადგენთ ფაქტს. ახლა თქვენ შეიძლება იკითხოთ, რომ ეს ფაქტის დადგენა რა ძალა აქვს. ანუ 100% შემთხვევებში მოპასუხეს ურჩევნია, რომ გადაიხადოს 2000 ლარზე ბევრად მეტი, ვიდრე დაუდგინდეს სექსუალური შევიწროება.
და მოპასუხეები კომპანიებიც და თვითონ ფიზიკური პირებიც ყველაფერს აკეთებენ საქმის შესწავლის პროცესში, რომ თავიდან აივიდონ სექსუალური შევიწროების შემთხვევები, რომ მათ არ ეწოდოთ სექსუალური შემავიწროებელი, იმიტომ რომ ეს მათ რეპუტაციაზე ძალიან ძალიან ცუდად აისახება. ყოფილა შემთხვევები, როდესაც მას შემდეგ რაც გამოვლინდა, რომ კონკრეტული კაცი სექსუალური სექსუალურად შემავიწროებელი იყო, ის გააგდეს სამსახურიდან, ან თვითონ წავიდა სამსახურიდან, ისეთი გარემო შეექმნა და ასევე დაკარგა ყველანაირი სოციალური კონტაქტი, ყველანაირი სოციალური კაპიტალი, რაც მას ჰქონდა. და ანუ ეს რეპუტაციული რისკები არის ბევრად უფრო მაღალი სექსუალური შევიწროების შემთხვევაში, ვიდრე ვთქვათ იგივე ეს იქნებოდა წინააღმდეგობა, რომ მათ გადაიხადონ გარკვეული თანხა და ასე შემდეგ, და როგორც თქვით, დიდი სიამოვნებითაც გადაიხდიდნენ ალბათ მეტ თანხას, იმიტომ რომ ეს მათთვის არის ძალიან დამაზიანებელი. კიდევ რომ წავიკითხო რამდენიმე კითხვა სასამართლო პრაქტიკიდან. ერთი წუთით ამ კითხვებს, კატერინა, თუ შეიძლება რომ დავასრულოთ ეს კითხვები და შემდეგ განვაახლოთ. კი, ბატონო, სასამართლოს თუ დაუდგენია დისკრიმინაციის ფაქტი და რა დააკისრა სასამართლომ მოპასუხეს ესეთ შემთხვევაში? კი, რა თქმა უნდა, სასამართლოს არაერთხელ დაუდგენია დისკრიმინაციის ფაქტები, რიგ შემთხვევებში, როდესაც აღმოფხვრა უკვე შეუძლებელი იყო, დაუკისრებია მორალური ზიანის ანაზღაურება, და ყველაზე მეტი შემთხვევა სასამართლოს აქვს მაგალითად შრომით ურთიერთობებში დისკრიმინაციასთან დაკავშირებით, როდესაც პირი არ დაასაქმეს ან გაათავისუფლეს დისკრიმინაციულად, ძირითადად ეს ხდება განსხვავებული ან პოლიტიკური შეხედულების გამო ხოლმე, და ესეთ შემთხვევაში მის აღდგენას აკისრებს, რა თქმა უნდა, სასამართლო. მაგრამ აი ამ ოჯახის გამოგდებაზე, რომ თქვით, სადაც რომელშიც შეშემო ბავშვი იყო და მისი შეზღუდული შესაძლებლობის გამო რომ გამოაგდეს ოჯახი, ამ შემთხვევაში მაგალითად 1000 ლარი მორალური ზიანის ანაზღაურება დაეკისრა მოპასუხეს. ნუ ეს თანხები, რა თქმა უნდა, კიდევ ამბობ, რომ არ არის რეალურად მაკომპენსირებელი, თუმცა ზუსტად იმიტომ, რომ დგინდება დისკრიმინაციის ფაქტი და უკვე აღმოფხვრა შეუძლებელია და იგულისხმება, რომ დისკრიმინაცია რაიმე განსაკუთრებით მატრამვირებელი ადამიანისთვის, იმიტომ რომ ეს გარდა იმისა, რომ უფლება დარღვევა, ამას ემატება ისიც, რომ ადამიანს მისი პირადი მახასიათებლის გამო, მისი რაღაც კონკრეტული სპეციფიური გარემოების გამო უზღუდავენ ამ უფლებას, და ეს კიდევ დამატებით მატრამვირებელი ხდება ხოლმე. კიდევ გვაქვს რამდენიმე კითხვა. კი, ეთნიკურად მცირე მოსახლეობათა ჯგუფებში აქტუალური არის და გავრცელებული არის არასრულწლოვანი გოგონების გათხოვება. კი, ეს ნამდვილად პრობლემური არის, საით სულ ცოტა ხნია, რამდენიმე დღის წინაც დაახლოებით მსგავსი შემთხვევა, საკმაოდ ტრაგიკული შემთხვევაც მოხდა. როგორ ცდილობს კანონი ამის დარეგულირებას? კანონით არასრულწლოვანთა დაქორწინება, 18 წლამდე ადამიანების დაქორწინება არის აკრძალული ერთმნიშვნელოვნად, თუმცა პრაქტიკა, რა თქმა უნდა, სხვანაირად მუშაობს სამწუხაროდ. სახალხო დამცველი ამ მიმართულებით ძალიან აქტიურად მუშაობს. ჩვენ შევისწავლით, მონიტორინგს ვუწევთ ამ ტიპის საქმეებს, რომლებსაც შინაგან საქმეთა სამინისტრო და პროკურატურა იძიებენ, და ასევე აქტიურად ვატარებთ საგანმანათლებლო ღონისძიებებს ამ მიმართულებით, რომ ეს პრაქტიკა აღმოიფხვრას. თუმცა კი, დღეს ჯერ კიდევ სამწუხაროდ აქტუალური არის, მაგრამ ნელ-ნელა იმედი არის, რომ შემცირდება, იმიტომ რომ სახალხო დამცველის და არასამთავრობო სექტორის ძალიან აქტიურად მუშაობს ამ ნამდვილად ძალიან სერიოზულ პრობლემაზე, რომელიც პრინციპში პირველ რიგში ბავშვების უფლებებს ეხება.
რა დარწმუნებულები ვართ, რომ იმ სივრცის გარეთ არ გაგრძელდება, ალბათ სექსუალური შევიწროება, არა? არა, დარწმუნებულები, რა თქმა უნდა, არ ვართ, რომ არ გაგრძელდება მაგალითად შრომითი ურთიერთობების გარეთ, თუ სწორად გავიგე თქვენი კითხვა, თუმცა აქ უკვე დამოკიდებული ვართ ხოლმე თვითონ განცხადებელზე. ანუ განცხადებელი გვეუბნება ხოლმე, რა სახის ურთიერთობა აქვს იმ მომენტში მოპასუხესთან, ანუ კიდევ აწუხებს მას მოპასუხე, კიდევ წერს, კიდევ ურეკავს თუ აღარ. Да, акенан გამომდინარე, თქვენ ვიცით ხოლმე რა არის უკვე შეწყვეტილი და რა არა. ჩვენი პრაქტიკიდან გამომდინარე, არც ერთ მოპასუხეს აღარ უცდია განცხადებულთან დაკავშირება მას შემდეგ, რაც განცხადებულმა ჩვენ მოგმართა და ჩვენ დავადგინეთ ან არ თუნდაც არ დავადგინეთ სექსუალური შევიწროება. სექსუალური დანაშაული როცა ხდება თავისუფლების აღკვეთა რამდენია. სექსუალური შევიწროება არ არის დანაშის სამართლის დანაშაული. ეს ანუ კერძო სივრცეში მომხდარი სექსუალური შევიწროება არის სამოქალაქო ტიპის დარღვევა და შესაბამისად არ ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას. ასევე არსებობს 2009 წელს ადმინისტრაციულ სამართალდამღვრევათა კოდექსში შევიდა ცვლილება, რომლითაც აიგრძალა სექსუალური შევიწროება საჯარო სივრცეში, ანუ მაგალითად ტრანსპორტში ან ქუჩაში. ამაზე უკვე მანდატი აქვს შინაგან საქმეთა სამინისტროს, ანუ პოლიციელი ადგენს ოქმს და ეს ითვლება სამართალდამღვრევად. და აქაც ანუ ჯარიმებია გათვალისწინებული, თავისუფლების აღკვეთა გათვალისწინებული არ არის. რაც შეეხება სექსუალურ დანაშაულებს, ეს ნუ სისხლის სამართლის კოდექსით არაერთი ესეთი დანაშაულია და თავისუფლების აღკვეთის ვადებიც, რა თქმა უნდა, განსხვავდება ერთმანეთისგან. ანუ სექსუალურ შევიწროებას, როდესაც ჩვენ ვამბობთ, ეს არ გულისხმობს სექსუალური ხასიათის დანაშაულს. ეს არის მაგალითად შეხებას ვეძახით სექსუალურ შევიწროებას, ეს შეიძლება იყოს მაგალითად წელზე ხელის მოხვევა, რაღაცა კოცნა, ლოყაზე შეხება და ასე შემდეგ. და არავითარ შემთხვევაში ეს არ არის ისეთი ფიზიკური კონტაქტი, რომელიც უტოლდება სქესობრივ ან სექსუალური ხასიათის დანაშაულს. მადლობა, მივიღეთ კვენი პასუხი. ადევნებასა და სექსუალურ შევიწროებას შორის ზღვარი სად გადის, როგორ გავუმიჩნოთ? საინტერესო კითხვაა. ადევნება არის სისხლის სამართლის დანაშაული. სექსუალური შევიწროება არის, როგორც ვთქვით, ან სამოქალაქო სამართლებრივი სივრცის ნაწილი. სხვათაშორის ქონია ჩვენს შემთხვევა, როდესაც გვიმსჯელია თქვათ ეს ადევნება არის და ასე ვთქვათ უკვე ჩვენი სახალხო დამცველის განსახილველი საქმე არ არის, იმიტომ რომ სავარაუდო დანაშაულის ნიშნებს შეიცავს, თუ ეს არის სექსუალური შევიწროება. ადევნება არის უფრო ინტენსიური ხასიათის. ადევნება შეიძლება არც იყოს თქვათ მაინდამაინც სექსუალური ხასიათის და უბრალოდ ერთი პირი მეორეზე იყოს ადევნებული, როცა სექსუალური შევიწროება აუცილებლად სექსუალური ხასიათის ქცევა სჭირდება. ადევნების შემთხვევაში პირი იცვლის, ან უფრო ასე ვთქვათ, უფრო დიდი დისკომფორტი ექმნება, მისი სტრესი უფრო მაღალია, უფრო მტრული გარემო ექმნება ვიდრე სექსუალური შევიწროებისას და გარკვეულწილად ის იმას შეიძლება ცხოვრების წესის შეცვლაც მოუწიოს. ან მაგალითად შეიცვალოს ტრანსპორტი, შეიცვალოს გზა, რომლითაც ის დადის და მარშრუტი, რომლითაც ის სამსახურში დადის და ასე შემდეგ. ან სექსუალური შევიწროება ადევნებასთან შედარებით უფრო ასე ვთქვათ სუბუქი ქმედება. კიდევ ერთი კითხვა არის, რამდენიმე წლის წინ იყო რეპორტაჟი, სადაც ძალით უკეთებენ წინდაცვეთას. მაინტერესებს ამასთან დაკავშირებით, რა მოიმოქმედა არასამთავრობოები ან სახელმწიფო. რა მოიმოქმედა ამასთან დაკავშირებით? ეს გენიტალიების დასახიჭრებასთან დაკავშირებით გულისხმობთ, თუ არ ვცდები ამ შემთხვევას ეს მახსენდება. კი, ეს იყო პრობლემა ნამდვილად, იყო დრო, როდესაც
ფიქრობდით, რომ ეს საქართველოსთვის არ იყო აქტუალური პრობლემა, მაგრამ სამწუხაროდ გამოვლინდა და ამასთან დაკავშირებით, ან იყო ამ ცნობიერების ამაღლების კამპანიები აქტიურად მიმდინარეობდა ამასთან დაკავშირებით, ასევე იმ პერიოდში მიმდინარეობდა ეგრეთ წოდებული სტამბულის კონვენციის რატიფიცირების მოთხოვნის პროცესი და ვითხოვდით, რომ ის მუხლი რომელიც გენიტალიების დასახიჭრებას შეეხება, სხვა მუხლებთან ერთად, მაგალითად სექსუალური შევიწროების დასაშენებელ მუხლებთან ერთად გადმოტანილი ყოფილიყო საქართველოს კანონმდებლობაში. თუმცა სისხლის სამართლის კოდექსის რიგი მუხლები მაინც ნებისმიერ შემთხვევაში მოიცავს ამ გენიტალიების დასახიჭრების შემადგენლობას და თქვათ ეს ანუ სამართლებრივად ეს ფაქტი, ანუ რეაგირების გარეშე არ დარჩება არც ერთ შემთხვევაში დღეს მოქმედი კანონმდებლობითაც. თუმცა კანონმდებლობის განზომილების მიღმა მას აქვს ეს სოციალური დატვირთვაც, კონკრეტულ სოციუმებში ეს სამწუხაროდ მიღებული პრაქტიკა არის და ამ მიმართულებით თქვათ, რასაც სახალხო დამცველი და რამდენადაც ჩემთვის ცნობილია არასამთავრობო ორგანიზაციებიც აკეთებენ, არის აი როგორც არასრულწლოვანთა ქორწინებასთან მიმართები, თქვათ, კონსულტაციები და ტრენინგები, შეხვედრები სხვადასხვა ჯგუფებთან იმისათვის, რომ თქვათ, რაღაც შედგეს შეთანხმება, რომ ესეთი პრაქტიკები აღმოიფხვრას. Თუ არ ვცდები, კიდევ არის კითხვა. კომპენსაციასთან ხამ მსხვერპლის გადაეცემა თუ უბრალოდ სახელმწიფოს? სექსუალური შევიწროების შემთხვევაში მსხვერპლის გადაეცემა, ეს არის დავა მსხვერპლსა და მოპასუხეს შორის, ანუ ადამიანს, რომლის მიმართაც ჩაიდინეს სექსუალური შევიწროება და ვინც ჩაიდინა სექსუალური შევიწროება, კერძო დავა არის, სახელმწიფო არ არის ჩართული ამ დავაში და სასამართლო როგორც აკის დააკისრებდა მაგალითად მოპასუხეს, რომ მან შეწყვიტოს სექსუალური შევიწროება, მაგალითად აღარ მისწეროს ქალს ან კაცს, ვინც იქნება მოპასუხე, მსხვერპლი უფრო სწორად, ან აღარ დაურეკოს და ასე შემდეგ, ისევე აკისრებს მის სასარგებლოდ კომპენსაციის გადახდას. ანუ ეს ვალდებულება ყოველთვის მიემართება მეორე მხარეს, იმიტომ რომ კერძო სამართლებრივი დავა არის. ამ კითხვას ვუპასუხეთ. ერთ-ერთ გახმაურებულ საქმეზე უზენაესმა სასამართლომ დასაშვებაც ცნობწკიცებულება, რომელიც მოწამლული ხის ნაყოფის სახელით არის ცნობილი სექსუალური შევიწროების кейსზე. მაინტერესებს, რამდენად შეგვიძლია ეს სტანდარტი გამოვიყენოთ მსგავს საქმეებზე. უზენაე მგონი სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილება იყო, შეიძლება ვცდები. გეტყვით, ზოგადად სექსუალური შევიწროების შემთხვევები არის, ესე იგი, ხასიათდება იმითი, რომ მტკიცებულების მოპოვება არის ძალიან რთული, იმიტომ რომ რიგ შემთხვევებში ანუ შევიწროება ხდება ორ ადამიანს შორის. არც ერთი მოპასუხე დიდი სიამოვნებით არ ტოვებს კვალს, ანუ შეიძლება იქ არც მინაწერი არსებობდეს, არც ჩანაწერი და ასე შემდეგ. თქვენ გონი გულისხმობთ იმ შემთხვევას, როდესაც დასაშვებად ცნეს ფარული ჩანაწერი, რომელიც როგორც წესი სამოქალაქო საქმეებზე დაუშვებელი მტკიცებულებაა. ამ შემთხვევაში სასამართლო დაეყო და სახალხო დამცველიც იყენებს ამ სტანდარტს, დაეყო იმ გარემოებას, რაც თვითონ უზენაეს სასამართლოს განმარტებას, რომლის თანახმადაც ესეთი ჩანაწერი არის დასაშვები იმ შემთხვევაში, თუ განცხადებელს მსხვერპლს არ ჰქონდა საშუალება, რომ სხვანაირად მოეპოვებინა მტკიცებულება. რომ სხვერპლს არ ჰქონდა შესაძლებლობა, რომ სხვანაირად ემოქმედა. ანუ თქვათ, მსხვერპლს რომ ჰქონოდა შესაძლებლობა, აი მაგალითად პარალელს ვავლებ ხოლმე სესხის ხელშეკრულებებთან დაკავშირებით, როდესაც ხდება ფარული ჩანაწერის ჩაწერა. რეალურად სესხის ხელშეკრულების დამტკი გაფორმება შეიძლება, ანუ სანოტარო წესითაც, რომ შემდეგ არ იყოს სადაო, თქვათ, ვინ ვის ასესხა, ვისი რამდენი მართებს და ასე შემდეგ. და ამ შემთხვევაში სავარაუდოდ
ვთქვათ, ეს ფარული ჩანაწერი არ იქნებოდა დასაშვები მკიცებულება. მაგრამ სექსუალური შევიწროების შემთხვევაში, რა თქმა უნდა, წერილობით არავინ არ გააფორმებს, რომ მე შენ გავიწროებ, ან ნოტარიუსთან არ მიდიან და არ აფორმებენ ამას. ამიტომ სხვერპლისთვის ეს არის ერთადერთი შესაძლებლობა და უკანასკნელი მოიპოვოს მკიცებულება და მას, ასე ვთქვათ, კანონიერი გზით აღარ შეუძლია მკიცებულების მოპოვება. შესაბამისად, ესეთი მკიცებულებები სახალხო დამცველთანაც და სასამართლოშიც იქმნება დასაშვები მკიცებულებებია. მაგალითად, სასამართლოში ერთ-ერთ საქმეზე, ეს ზუსტად რომელზეც სავარაუდო თქვენ საუბრობთ, სადაც დასაშვებად ცნეს კიდეც ეს ჩანაწერი, ფარული ჩანაწერი, იმ ჩანაწერში ა სექსუალური შევიწროება აღარ მიმდინარეობდა. იმ ჩანაწერში საუბარი იყო იმაზე, რომ სექსუალური შევიწროება უკვე მოხდა. ანუ მოპასუხე თავად აღიარებდა, რომ სექსუალური შევიწროება ჩაიდინა, ასე ვთქვათ. და აქედან გამომდინარე, ნუ ცხადი იყო, რომ სხვერპლმა ეს ჩანაწერი თავად შექმნა, ანუ სპეციალურად შექმნა იმისთვის, რომ შემდეგ წარმატებით ედავა სასამართლოში, რაც არის ძალიან ნორმალური მოვლენა, იმიტომ რომ სხვანაერად ვერანაირად ვერ დაადასტურებდა თავის სიმართლეს. და ასე რომ ეს არის ერთ-ერთი გამოსავალი. ძალიან საინტერესო კითხვა იყო, იმიტომ რომ ამ სექსუალური შევიწროების სპეციფიკას ძალიან მიემართება, იმიტომ რომ ძალიან ბევრი შემთხვევა რჩება სწორედ რეაგირების გარეშე, იმიტომ რომ ერთი მხრივ თქვით უკვე, რომ ვთქვათ, ქალები სხვადასხვა მიზეზების გამო ერიდებიან ამაზე ხმამაყვა საუბარს, და კაცებიც ამ თვარო ჩვენ არც ერთი кейსი არ ქონია ჯერ, სადაც კაცი მიუთითებდა სექსუალურ შევიწროებაზე, და მეორე არის ის, რომ ხშირად მკიცებულებები არ არსებობს და ვთქვათ, ამაზე რომ ისაუბროს ქალმა, ვთქვათ, რითი გაამყაროს, აღარ იცის. კითხვები მგონი აღარ არის, ყველაფერი ამოვწურეთ, არა? თუ არა, კი. შეგვიძლია ეხლა დავუთმოთ ქალთან გვანცას, ქალთან მიმართ ძალადობა და COVID პანდემიის გავლენა აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით ამ თემაზე ასპარეზზე. ქალბატონო გვანცა, ძალიან დიდი მადლობა, რომ გამოგვიყავით დრო და თქვენ ჩაგვართეთ ქალბატონ ქეთევანთან ერთად. მოგესალმებით ყველას, მადლობა საკითხით დაინტერესებისთვის და მოწვევისთვის. ნამდვილად საკმაოდ სენსიტიური და საინტერესო არის ქალთა უფლებები, განსაკუთრებით პანდემიის განმავლობაში და იმ COVID-19-დან გამომდინარე გამოჩენილი ახალი გამოწვევების ფონზე. ზოგადად, ოჯახში და ქალთა მიმართ ძალადობა, რა თქმა უნდა, წლების განმავლობაში არის ერთ-ერთი საკითხად, რომელზეც სახელმწიფო მუშაობს და ჩვენც არამსამთავრობო ორგანიზაციები აქტიურად მუშაობთ ამ საკითხებზე და ვცდილობთ, რომ ქალთა უფლებები ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულება იყოს ქვეყანაში და მაქსიმუმი გაკეთდეს იმისთვის, რომ უფლებები იყოს დაცული და ყველა მექანიზმი, რაც არსებობს ქალთა მიმართ ძალადობის წინააღმდეგ, იყოს აქტიურად გამოყენებული და მექანიზმების ნაწილი, რომელიც ჯერ კიდევ არ არის დანერგილი ამ მიმართულებით, აქტიურად დაინერგოს და ჩვენი ეროვნული კანონმდებლობა მაქსიმალურად იყოს შესაბამისობაში საერთაშორისო კანონმდებლობასთან. სანამ უშუალოდ პანდემიის განმავლობაში ქალთა მიმართ ძალადობის ფაქტებზე და ზოგადად გაუარესებულ ან მდგომარეობაზე ან სხვა გამოწვევებზე ვისაუბრებთ, ალბათ საინტერესო იქნება ვთქვათ, რა არის ოჯახში ძალადობა, ქალთა მიმართ ძალადობა, რას მოიცავს ეს. საქართველოში რამდენიმე წელია უკვე არსებობს კანონი და 2017 წლის შემდგომ მასში შევიდა ცვლილებები. ეს არის ქალთა მიმართ და ოჯახში ძალადობის შესახებ კანონი. 2017 წლამდე აღნიშნული კანონი ეხებოდა მხოლოდ ოჯახში ძალადობის საკითხებს და არეგულირებდა ოჯახში მომხდარ ძალადობას, თუმცა აი ამ ცვლილებების შემდგომ, ამ შემდეგ რაც დაიწყო ქეთი საუბრობდა, რამოდენიმეჯერ ახსენა სტამბოლის კონვენცია, რომლის რატიფიცირების შემდგომაც ქვეყანაში აქტიურად დაიწყო ქალთა მიმართ ძალადობაზე, ძალადობის საკითხებზე მუშაობა და წინა პლანზე წამოიწია. სწორედ ამ შემდგომ კანონმდებლობაში შევიდა ცვლილებები და განისაზღვრა, რომ ოჯახ ძალადობასთან ერთად ქალთა მიმართ ძალადობაც სწორედ აი ამ
კანონის რეგულირების ფარგლებში უნდა ყოფილიყო მოქცეული. კანონი ქალთა მიმართ ოჯახ ძალდობის მსხვერპლთა დაცვის და დახმარების შესახებ არეგულირებს იმას, რომ ქალთა მიმართ ძალადობა შესაძლებელია დაექვემდებაროს როგორც ადმინისტრაციულ პასუხისმგებლობას, ასევე სისხლის სამართლის პასუხისმგებლობას, რას მოიცავს ზოგადად განმარტებისთვის, რა ვთქვა, ქალთა მიმართ ძალადობა, ეს არის საზოგადოებრივ თუ პირად ცხოვრებაში ქალების მიმართ გენდერული ნიშნით ჩადენილი ძალადობისთვის დამახასიათებელ ყველა ქმედებას მოიცავს, რომელსაც შედეგად შეიძლება მოჰყვეს ქალისთვის ფიზიკური, ფსიქოლოგიური ზიანი, ასევე სექსუალური ტანჯვა, ეკონომიკური ზიანი, ასევე შესაძლებელია და ქალთა მიმართ ძალადობას მოიცავს მათ შორის აი ესეთი ქმედებების, რომელზეც მოსაუბრობ, ეს არის ფიზიკური ძალადობა, ფსიქოლოგიური ძალადობა, ასეთი ძალადობის მუქარა ან ქალებისთვის გარკვეული ქმედებების იძულება და მათთვის თვითნებურად თავი, ასე ვთქვათ, თვითნებური აღკვეთა გარკვეული თავისუფლებისა ქალებისთვის. როგორც უკვე აღნიშნე, გარკვეული ქმედებები, რომელზეც კანონში არის საუბარი, ექვემდებარება სისხლის სამართლებრივ პასუხისმგებლობას მოძალადის მხრიდან, გარკვეულ შემთხვევაში ეს ექვემდებარება ადმინისტრაციულ პასუხისმგებლობას. ყველა შემთხვევაში ქალთა მიმართ ჩადენილ ძალადობაზე ასევე ვრცელდება სამოქალაქო კოდექსით დადგენილი რეგულაციები, რაც გულისხმობს თავის მხრივ ზიანის ანაზღაურების ნაწილში ძალადობის შემთხვევაში ქალების უფლებების დაცვას, ადმინისტრაციული მიმართულებით გულისხმობს იმას, რომ გარკვეულ ქმედებებზე, აი ისეთზე მაგალითად, როგორიც არის სექსუალური შევიწროება, რომელზეც ქეთი საუბრობდა, დგება ადმინისტრაციულ სამართალდამღოთა კოდექსი, და ქალთა მიმართ ჩადენილი ფიზიკური ან ფსიქოლოგიური ან სექსუალური ძალადობის შემთხვევაში სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობა დგება თავისუფლების აღკვეთით ან სხვა სახის სასჯელით, რომელიც ამ კატეგორიის დანაშაულისთვის არის განკუთვნილი. არ განომარტა უშუალოდ რას გულისხმობს ფიზიკური, ფსიქოლოგიური ძალადობა ან სქესობრივი ძალადობა ქალების მიმართ, ფიქრობ, უფრო საინტერესო იქნება ის ბერკეტები, რომელიც არის ეგრეთ წოდებული დამცავი ბერკეტი ქალთა მიმართ ძალადობის. ეს არის შემაკავებელი და დამცავი ორდერების გამოყენება, როდესაც ოჯახის და ქალთა მიმართ ძალადობის პრევენციის შესახებ კანონის მიხედვით ხდება ესა თუ ის ტიპის დანაშაული ქალთა მიმართ, შესაძლებელია, რომ პოლიციის მხრიდან ან სასამართლოს მხრიდან იყოს გამოცემული შემაკავებელი ან დამცავი ორდერი. შემაკავებელ ორდერს გამოსცემს პოლიცია და პოლიციის თანამშრომლები, რაც შეეხება დამცავ ორდერს, ქალთა დასაცავად ის გამოიცემა სასამართლოს მიერ. შემაკავებელი ორდერი დამცავი ორდერისგან განსხვავებით ნაკლები ვადით გამოირჩევა. ის შეიძლება შემაკავებელი ორდერი შეიძლება გამოცემული იყოს ერთთვიანი ვადით. რა თქმა უნდა, მისი გაგრძელება შემდგომ შესაძლებელია იმ შემთხვევაში, თუ განგრძობადი ხასიათი ექნება ან იქნება რაიმე საფრთხე ძალადობის გაგრძელების ქალთა მიმართ, ქალის მიმართ. შესაძლებელია, რომ შემაკავებელი ორდერის მოქმედების ვადა გაგრძელება, ან თავიდან, ესე ვთქვათ, გამოიცეს შემაკავებელი ორდერი. რაც შეეხება დამცავ ორდერს ქალების ესეცავად გამოსცემს სასამართლო, პირველი ინსტანციის სასამართლოები, ეს არის რაიონული და საქალაქო სასამართლოები, და შემაკავებელი ორდერისგან განსხვავებით დამცავ ორდერს უფრო მეტხნიანი ვადა აქვს, შესაძლებელია მისი გავრცელება კიდევ სხვა ვადებით და უფრო მეტ პერიოდს მოიცავს იმისთვის, რომ მაგალითად, აი მაგალითისთვის ვისაუბროთ, შემაკავებელი ორდერის შემთხვევაში თუ საჭირო, რომ პოლიციას ახალი მტკიცებულება ქონდეს ვადის გასაგრძელებლად ან ახალი შემაკავებელი ორდერის გამოსაცემად, დამცავი ორდერის შემთხვევაში ერთხელ, როდესაც გამოიცემა 3-4 და ასე ვთქვათ მაქსიმალური ვადებით თვით, ამ შემთხვევაში უფრო ნაკლები კონტაქტი და ხელახლა ნაკლები სტრესის განცდა უწევთ ხოლმე ქალებს აი ამ დამცავი ბერკეტის გამოყენებისას, იმიტომ რომ ჯერ კიდევ ერთგვარ
ზღარად გარკვეულ სახის ფსიქოლოგიურ თქვათ არაძალადობასთან, თუმცა დისკომფორტთან არის ხოლმე ქალებისთვის მისვლა საგამოძიებო ორგანოებში ან თუნდაც სასამართლოში და ამიტომ დამცავი ორდერი უფრო ესე ვთქვათ კომფორტული შეიძლება იყოს ხოლმე მსხვერპლებისთვის. რაც შეეხება მექანიზმებს, როგორ ხდება ქალთა მიმართ ძალადობის დროს ქალების დაცვა, გასაგებია რომ გამოიცემა შემაკავებელი ამ დამცავი ორდერი, თუმცა საინტერესოა რა აკრძალვებთან გვაქვს საქმე, რისი აკრძალვა ხდება მოძალადისთვის, ხომ? როგორ შემაკავებელი ასევე დამცავი ორდერით შესაძლებელია რომ მოძალადეს აეკრძალოს ამ მსხვერპლთან ყველანაირი კომუნიკაცია, როგორც უშუალო ლაივ კომუნიკაცია, ასევე სატელეფონო სოციალური ქსელების საშუალებით კომუნიკაცია, ასევე მესამე პირების საშუალებით კომუნიკაცია, ეკრძალება ხოლმე მოძალადეს მიახლოება მსხვერპლთან, მის საცხოვრებელ ადგილთან, ყველა იმ დაწესებულებასთან, სადაც მსხვერპლი შეიძლება იმყოფებოდეს, ეს შეიძლება იყოს მაგალითად უნივერსიტეტი, თუ სტუდენტია ან მუშაობს, ან სამსახურის ადგილი, სადაც მსხვერპლი მუშაობს, კეთდება ჩამონათვალი, სად შეიძლება რომ კონდეს აკრძალვა მოძალადეს მსხვერპლთან მიახლოების. ასევე საკმაოდ საინტერესოა ხოლმე და როდესაც ჩვენ შეხვედრებს, სხვადასხვა შეხვედრებს ვმართავთ, ერთგვარად სიახლეა მსმენელისთვის ის, რომ ქალთა მიმართ ძალადობის შემთხვევაში შემაკავებელი ან დამცავი ორდერით შესაძლებელია მოძალადის გამოსახლება მსხვერპლის საცხოვრებელი ადგილიდან და გამოყვანა დროებით, უფრო სწორედ რომ ვთქვათ, და არ აქვს მნიშვნელობა საკუთრება, სადაც მსხვერპლი და მოძალადე ცხოვრობენ, არის მსხვერპლის საკუთრება თუ ეს არის მოძალადის საკუთრება. ანუ მოძალადის სახლშიც რომ ცხოვრობდეს მსხვერპლი, არის შესაძლებელი დამცავი და შემაკავებელი ორდერით გარიდება მოხდეს მოძალადის და იმ ვადით, რა ვადითაც შემაკავებელი ან დამცავი ორდერი იქნება გამოცემული, აეკრძალოთ მოძალადეებს აი ამ საცხოვრებელ სახლში მისვლა და მსხვერპლს უნდა ქონდეს საშუალება, რომ შვიდად გაატაროს ის პერიოდი მოძალადისაგან დამოუკიდებლად და განცალკევებით. ასევე ახალი რეგულაცია ის, რომ ქალთა მიმართ ოჯახ ძალადობის შემთხვევაში შესაძლებელია რომ გამოყენებული იყოს ელექტრონული ზედამხედველობის საშუალება, რაც გულისხმობს იმას, რომ მოძალადეს და მსხვერპლს უმაგრდებათ ესე ვთქვათ ელექტრონული მოწყობილობები, რომელსაც აკონტროლებს შინაგან საქმეთა სამინისტროს განსაკუთრებული სიტუაციების სამსახური და ხდება კონტროლი, რამდენად ასრულებს მიახლოების აკრძალვას მოძალადე მსხვერპლთან და შესაძლებელია რომ აი ამ ბერკეტის გამოყენებაც მოხდეს ქალთა მიმართ და ოჯახ ძალადობის საკითხებთან დაკავშირებით და მსხვერპლის დასაცავად. ზოგადად, როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, შეტყობინება ძალადობის შესახებ, რა თქმა უნდა, შედის განსაკუთრებული სიტუაციების მართვის სამსახურის ცხელ ხაზზე, ან უკავშირდებიან მსხვერპლები პოლიციის განყოფილებას და მათი თანამშრომლების მიერ არის ვალდებულება სწორედ ის, რომ მოახდინოს რეაგირება ძალადობის ფაქტებზე და მიიღოს შესაბამისი გადაწყვეტილება, მაგალითად გამოიცემა თუ არა შემაკავებელი ორდერი. ასევე არასამთავრობო ორგანიზაციების თანამშრომლობის შედეგად დაინერგა რისკის შეფასების დოკუმენტი, რომელსაც შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლები იყენებენ იმის შესაფასებლად, თუ რამდენად კრიტიკული სიტუაცია არის ყოველ კონკრეტულ ძალადობასთან მიმართებაში. რისკის შეფასების დოკუმენტით განისაზღვრება სწორედ ის აკრძალვები, რაც მოძალადეს უწესდება მსხვერპლის მიმართ და სწორედ ამით განისაზღვრება იქნება თუ არა საცხოვრებელი სახლიდან გარიდება გამოყენებული იქნება, თუ არა მაგალითად ელექტრონული ზედამხედველობა გამოყენებული, ან სხვა ღონისძიებები დაცვის, რომელიც შეიძლება იყოს გამოყენებული ქალთა მიმართ ან ოჯახ ძალადობის საკითხებთან დაკავშირებით. რაც შეეხება კითხვას თქვენსას პანდემიის განმავლობაში რამდენად არის გაზრდილი ქალთა მიმართ ძალადობა ან ოჯახ ძალადობა და რა ტენდენცია იკვეთება, როგორც კი დაიწყო ესე ვთქვათ გამოცხადდა საგანგებო მდგომარეობა და გარკვეული შეზღუდვები დაწესდა ქვეყანაში
ქვეყანაში. რა თქმა უნდა, ჩვენი თვალთახედვის არიდან არ გამქრალ ქალთა მიმართ ძალდობის საკითხები, ჩვენ კვლავ აქტიურად ვაგრძელებთ მუშაობას და თავიდანვე გავრცელეთ განცხადება, რომ ტენდენცია შესაძლებელია ყოფილიყოს ზრდადობისკენ, ვინაიდან მოძალადეს და მსხვერპლს შესაძლოა რომ უწევდეთ ერთ გარემოში აი ამ შეზღუდვებიდან გამომდინარე მუდმივად ყოფნა და შესაძლებლობა იყო მის რომ ძალადობაც გაგრძელებულიყო და ასევე არ იყო გამორიცხული ის რომ აი ამ ახლო კონტაქტიდან ერთ სივრცეში ყოფნის გამო მსხვერპლს არ ქონოდა შესაძლებლობა შესაბამისი უწყებებისთვის მიემართა დახმარების სათხოვნელად და მიიღო რაც მთავარია დახმარება აი ამ უწყებებისგან და მნიშვნელოვანი იყო სახელმწიფოს აქტიური მუშაობა აქტიური მესიჯები საზოგადოებისთვის და საზოგადოებისთვის ინფორმაციის მიწოდება რომ ქალთა მიმართ ძალდობა და ოჯახის ძალდობა არ იქნებოდა მეორე ფლანგზე გადაწეული და ის ერთ-ერთ პრიორიტეტულ მიმართულებად ამ პანდემიის განმავლობაში იქნებოდა განხილული და სახელმწიფოს ექნებოდა ძალიან კაცრი ღონისძიებები გამოყენებული იმ შემთხვევაში თუ დაფიქსირდებოდა ქალთა მიმართ ან ოჯახ ძალდობის გაზრდილი საკითხები, გაზრდილი ფაქტები. მომართვიანობა ჩვენს ორგანიზაციაში, რა თქმა უნდა, ამ კუთხით იყო, თუმცა ჩვენ მაინც უნდა დავილოდოთ შესაბამისი სამსახურების სტატისტიკურ ინფორმაციას იმისთვის, რომ ანალიზი გავაკეთოთ, რამდენად მოიმატა, რამდენად საგანგაშო შეიძლება იყოს ქალთა მიმართ ან ოჯახ ძალდობის სტატისტიკის მატება წინა პერიოდთან შედარებით, როდესაც პანდემია არ იყო ქვეყანაში გავრცელებული და ისე, ესე ვთქვათ, ყოველდღიურ ცხოვრებაში ხდებოდა ქალთა მიმართ ოჯახ ძალდობა და მას შემდეგ, რაც COVID პანდემია გავრცელდა, უკვე გარკვეული შეზღუდვების აკრძალვების ფონზე რამდენად გაიზარდა ეს სტატისტიკური მონაცემები, არის თუ არა ეს საგანგაშო, თუ ადგილი აქვს მცირე მატებას, ამისათვის ჩვენ გვჭირდება უფრო მეტი მონაცემი, ესე ვთქვათ, და ამიტომ ესე ხელაღებით თქმა იმის, რომ ძალიან დიდი ოდენობით არის მომატებული ქალთა მიმართ ძალადობა, ან ოჯახის ძალადობა ამ ეტაპისათვის არ შეგვიძლია რომ ვთქვათ, თუმცა სამართლებრივი დახმარების გაწევისთვის მომართვიანობის მატება შეინიშნებოდა მარტი-აპრილის დასაწყისში, მაშინ როდესაც პანდემიის დასაწყისი იყო ქვეყანაში. როგორც ვახსენე, ქალთა მიმართ ძალადობის და ოჯახ ძალადობის საკითხებზე სახელმწიფოს განსაზღვრული აქვს ის, რომ მსხვერპლებს აქვთ როგორც სამოქალაქო სამართლებრივი ბერკეტი თავისი უფლებების დასაცავად და ეს გულისხმობს ზიანის ანაზღაურებაზე დავას მოძალადესთან, აქვს ადმინისტრაციული ბერკეტი, მაგალითად სექსუალური შევიწროების შემთხვევაში, როდესაც გამოიცემა ადმინისტრაციული სამართალდარღოვათა სამართალდარღოვის ოქმი მოძალადის მიმართ, აქვს სისხლის სამართლებრივი ბერკეტი, როდესაც ხდება გამოძიების დაწყება და სისხლის სამართლებრივი დევნა მოძალადის მიმართ. ძალადობის ფორმებიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა, სხვადასხვა მუხლია სისხლის სამართლის კოდექსითაც განსაზღვრული. ძალადობის შემთხვევაში ეს შეიძლება იყოს ცემა, მაგალითად ან სექსუალური ძალადობის შემთხვევაში გაუპატიურება, ან სექსუალური სხვა სახის სექსუალური ძალადობა, ან შეიძლება იყოს გარკვეული ქმედება არასრულწლოვანთან მიმართებაში. სხვადასხვა დანაშაულთან დაკავშირებით სხვადასხვა მუხლია სისხლის სამართლის კოდექსში ჩადებული და ყოველ კონკრეტულ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ის მუხლი გამოიყენება. ასევე ქალთა მიმართ ძალადობისგან დასაცავად და მომხდარ ფაქტებზე უკვე რეაგირებისთვის სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობის სახით, მაგალითად განსაზღვრულია პასუხისმგებლობა ქორწინების ძულებისთვის, მუქარისთვის და ასე შემდგომ. ანუ არსებობს გარკვეული სახის ბერკეტები, რომელიც სისხლის სამართლებრივად და შეუძლია რომ იყოს გამოყენებული ქალთა მიმართ ძალადობის შემთხვევაში. ერთი კითხვა იყო აქვე
დასმული და აქვე ვუპასუხებ წინა დაცვისთან დაკავშირებით. ნამდვილად სისხლის დაკითხვა იყო, რა გააკეთეს სამოქალაქო ორგანიზაციებმა და არასამთავრობო სექტორმა და არის თუ არა ეს ქმედება დასჯადი. ნამდვილად დასჯადია სისხლის სამართლის კოდექსით გენიტალიების დასახიჭრება. ის ერთ-ერთ საშელი სახედ ასევე ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთასაც და არც ისე ავადით და შესაბამისად სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობა მოძალადეს ამ დანაშაულისთვის ნამდვილად ეკისრება. რაც შეეხება არასამთავრობო ორგანიზაციების როლს, ჩვენი როლი აი ამ ქმედებების დასჯადობაში არის დასჯადა და გახდა შთან კრიმინალიზებაში არის ის, რომ ჩვენ აქტიურ მონაწილეობას ვიღებთ ყოველთვის და საადვოკაციო კამპანიებს ვახორციელებთ აქტიურად სტამბოლის კონვენციიდან გამომდინარე არე ქალთა მიმართ სხვადასხვა სახის ძალადობის პრევენციისთვის და ძალადობის აღსაკვეთად ასევე უკვე დამდგარ ფაქტებზე შესაბამისი რეაგირების განხორციელებისთვის. ეს ადვოკაციო კამპანიები მოიცავს როგორც ინდივიდუალურ მუშაობას პარლამენტთან, შესაბამის უწყებებთან, რომელიც ქალთა მიმართ ძალადობაზე მუშაობენ, ასევე მოიცავს იმას, რომ ჩვენ არასამთავრობო ორგანიზაციები კოალიციურად ხალხო დამცველის ოფისთან ერთად ერთობლივი განცხადებებით, ერთობლივი მოწოდებებით მივმართავთ შესაბამის უწყებებს, ვინც არის პასუხისმგებელი კანონშეცვლებების შეტანაზე, ან უკვე არსებული ცვლილებების დღის წესრიგში აქტიურად გამოყენებაზე და ამ კუთხით ვცდილობთ ჩვენ, რომ ჩვენი როლი შევიტანოთ ქალთა და ოჯახის ძალადობის საკითხებზე სათანადო და ეფექტურ რეაგირებასთან დაკავშირებით. ასევე კითხვა იყო აქ, რა განსხვავება ქეთი მოპასუხა ნაწილობრივ, რა განსხვავება ადევნებას და სექსუალურ შემოწმებას შორის. ადევნება ის არის ერთ-ერთი ფორმა ქალთა მიმართ ძალადობის განხორციელების, ისევე როგორც სექსუალური შევიწროება და განსხვავება მათ შორის არის ის, რომ სექსუალური შევიწროება არის ადმინისტრაციული სამართალდარღვევა და ადევნება ეს არის სისხლის სამართლის პასუხისმგებლობის საკითხი. რაც შეეხება განსხვავებას, ანუ რას გულისხმობს შევიწროება, სექსუალური შევიწროება, ეს არის საჯარო სივრცეში ნებისმიერი ისეთი ხასიათის არასასურველი ქცევა, რომელიც ქალებისთვის მიუღებელია, მათთვის დამაშინებელია, ან ტრული განწყობის შემქმნელია, ან დამამცირებელი და ღირსების შემლახავია და ადმინისტრაციული სამართალდარღვევის კოდექსი სექსუალური შევიწროებისთვის განსაზღვრულია სხვადასხვა ოდენობით ჯარიმები და ასევე შესაძლებელია, რომ ადმინისტრაციული პატიმრობაც იყოს გამოყენებული. თუმცა ადევნება ეს არის ისე ერთი ტიპის ქალთა უფლებების დარღვევა, როდესაც სახეზე, როგორც უკვე თქვით, უკვე გვაქვს სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობის საკითხი და ადევნება ეს არ არის მხოლოდ უშუალოდ ქცევა მოძალადის, რომელიც არასასურველია ქალისთვის, არამედ ადევნებად შეიძლება ჩაითვალოს არასასურველი კომუნიკაცია. მაგალითად, ეს შეიძლება იყოს სატელეფონო კომუნიკაცია, ან ესე ვთქვათ, სოციალური ქსელებით კომუნიკაცია, ანუ ნებისმიერი ფორმით კომუნიკაცია, რომელიც შეიძლება არასასურველი იყოს მსხვერპლისთვის. ასევე ადევნება სექსუალური შევიწროებისაგან განსხვავებით მოიცავს უკანონო თვალთვალს, რომელიც უშუალოდ თვითონ პირის მიერ ან მესამე პირის დახმარებით ყველა ამ ქმედების განხორციელებას და სისხლის სამართლის კოდექსის გათვალისწინებულია, რომ აი ეს ქმედება, რომელიც არის არასასურველი კონტაქტი, ან თვალთვალი, ან სისტემატიური კომუნიკაციის დამყარება, ეს უნდა იყოს პირისთვის ფსიქიკური ტანჯვის მიმყენებელი, ან მისი ოჯახის ახლო ნათესავის მიმართ უნდა იყოს გამოყენებული და შედეგად ამას უნდა მოყვებოდეს ის, რომ პირის ცხოვრების წესის შეცვლას იწვევდეს და მნიშვნელოვანი
ან შეცვლასაც შეიძლება გარკვეულ შემთხვევებში და საჭიროებას უქმნიდეს მსხვერპლს, რომ გარკვეული ზომები მიიღოს, მაგალითად შეიცვალოს საცხოვრებელი ან თუნდაც შეიცვალოს ტელეფონის ნომერი და ასე შემდგომ, ანუ მან შეცვალოს თავისი ჩვეულებრივი დღის წესრიგი. აი როგორც ვხედავთ აი ამ ჩამონათვალიდან გამომდინარე, ადევნება უფრო მძიმე კატეგორიის სამ უფლების დარღვევად შეიძლება მივიჩნიოთ, ვიდრე სექსუალური შევიწროება, ვინაიდან სექსუალური შევიწროება გარკვეულ ქმედებებს მოიცავს, რომელიც რა თქმა უნდა სერიოზული უფლებების დარღვევა ქალებისთვის, ის არის ღირსების შემლახველი, არის შეურაცხყოფელი მტრულ გარემოსთვის მათთვის, თუმცა აი რაც სისხლის სამართლის კოდექსით არის გათვალისწინებული, რომ პირის უშუალოდ პირისთვის ან მისი ოჯახის წევრისთვის საშიშ გარემოს ქმნის ან ხელს, ესე ვქოთ, უწყობს მისი ცხოვრების წესის შეცვლას, უფრო მძიმე კატეგორიის დანაშაულზე უკვე სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობა არის დაწესებული. რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია ყველა ის ღონისძიება, რომელიც სახელმწიფო საქმემდე გაუტარებია ქალთა მერძალდობის კუთხით, თუმცა ჯერ კიდევ მნიშვნელოვანი გამოწვევების წინაშე დგას ქვეყანა და მნიშვნელოვანია, რომ უფრო ეფექტური მუშაობა მიმდინარეობდეს ქალთა მერძალდობის წინააღმდეგ. მაგალითად, წერილს ვაუბრობდი, ძალდობის ერთ-ერთი ფორმა შეიძლება იყოს იძულებითი ქორწინება ქალთა მერძალადობის. და თეთრი იმაზეც, რომ არსებობს გარკვეული რეგულაცია ქორწინების და 18 წლამდე ქორწინება საქართველოში აკრძალულია სისხლის სამართლის კანონმდებლობიდან გამომდინარე 16 წელს მიუღწევად პირთან სქესობრივი კონტაქტის დამყარება აკრძალულია, თუმცა გარკვეულ ხარვეზად რჩება 16-დან 18 წლამდე პირებს შორის მაგალითად ნიშნობის პრაქტიკა, რომელიც არსებობს ქვეყანა ში, ასევე ფაქტობრივი თანაცხოვრების დაწყება, რომელიც შეიძლება არ იყოს და ვერც იქნება რეგისტრირებული ქორწინება, თუმცა ფაქტობრივი თანაცხოვრება რა თქმა უნდა შეიძლება ლახავდეს ქალთა უფლებებს, როდესაც საქმე გვაქვს იძულებით ქორწინებასთან და აი ამ პერიოდში, როდესაც უკვე 16 წელს გადაცილებულია, მაგრამ 18 წლის არ არის, რეგისტრირება ვერ ხდება, არა აქვს ინფორმაცია მიწოდებული იძულებით ქორწინებასთან დაკავშირებით შესაბამის უწყებებს, აი ეს გარკვეული პერიოდი შეიძლება, ესე ვთქვათ, ხარვეზულად ჩაითვალოს კანონმდებლობის და მნიშვნელოვანია, რომ ამის რეგულირება ც მოახდინოს შესაბამისმა უწყებებმა. ფიქრობ, რომ ყველა მნიშვნელოვან საკითხს და კითხვას, რაც იყო დარჩენილი, გავეცით პასუხი, თუ იქნება რაიმე დამატებითი კითხვა კიდევ ქალთა მერძალდობის რომელიმე სახეზე ან ბერკეტზე, რომელიც შეიძლება იყოს გამოყენებული ქალების დასაცავად, მზადდო რომ გიპასუხოთ. ვაკ ალბათონო გვანცა ისმის ჩემი ხმა დიახ ისმის კეგატელინე სადა გამიჭედა უკაცრავად ძალიან დიდი მადლობა თუ აქ ბავშვებს კითხები თუმცა ჩატში არ დავდათ აი შემოვიდა ერთი ორ კითხვას გავცეთ პასუხი და შემდეგ ისევ გადავინაცვლოთ ქალბატონ ქეთისთან თვით ერთ კითხვა ეხება სისხლის სამართლის კოდექსიდან გამომდინარე 126 პრიმამულს და კითხვა არის ესეთი, რომ თუ წინ სასამართლოს ხდომაზე დაზარალებულმა ბრალდების მხარეს გადასცა ნოტარიულად დამოწმებული ცნობა, რომ პრეტენზია არ გააჩნია ბრალდებულის მიმართ, მაგრამ რამოდენიმე თვის მერე მოუნდა დაზარალებულს, რომ ფსიქოლოგიური ძალდობის მუხლითაც აღძრული იყო საქმე, მოყვება თუ არა რეაგირება.
ამ მსგავსი შემთხვევები პრაქტიკაში გვხვდება ქალთა მერდე ოჯახის წარმოებების საკითხებზე, როდესაც დაზარალებულებს აქვთ სასამართლოსთვის წარდგენილი ნოტარიული ერთგვარი თანხმობის წერილი, რომ მათ არ გააჩნიათ პრეტენზია მოძალადეების მიმართ, ბრალდებულების მიმართ, და სასამართლომ შეიძლება მხედველობაში ეს წერილი მიიღოს გარკვეული სახის სასჯელის შეფარდებისას ბრალდებულის მიმართ. თუმცა მას შემდეგ ან ერთი საქმის დასრულების შემდგომ თუ მსხვერპლი გადაწყვეტს რომ ის თანხმობა რომელიც მის მიერ იყო გაცემული გარკვეული ძალადობის შედეგად იყო მიღებული და ეს მის თავისუფალნებას არ გამოხატავდა, ანუ ეს თანხმობა არ იყო მისი თავისუფალინების საფუძველზე გამოთქმული და ვინმე რაიმე გავლენა მოახდინა, ფსიქოლოგიურად იძალადა, ან მუქარას ჰქონდა ადგილი, ან შანტაჟს ჰქონდა ადგილი, რა თქმა უნდა, მსხვერპლს აქვს უფლება მიმართოს საგამოძიებო ორგანოებს და რეაგირება მის ახალ განცხადებას უნდა მოყვეს სამართალდამცავი უწყებების მხრიდან. თუ თანხმობა იქ ცოტა კითხვა ვერ გავიგანო, თანხმობა თუ იქნება ამ შემთხვევაშიც არის თუ არა შესაძლებელი, ან თანხმობა ხო იმ ერთ კონკრეტულ ფაქტს ეხებოდა, რომელზეც გამოძიება იყო დაწყებული და სასამართლოში საქმე წარმართული, ანუ დევნა პირის მიმართ იყო დაწყებული და იმ საკონკრეტულ საქმეში იყო თანხმობა წარდგენილი, მაგრამ ის თანხმობა თუ იყო რაიმე ძალადობის შედეგად მიღებული და არა თავისუფალი ნების გამოვლენა იყო, რა თქმა უნდა, შესაძლებლობა არის რომ სხვა ძალადობაზე მიემართოს სამართალდამცავ უწყებებს. თუმცა თუ თავისი თავისუფალი ნების საფუძველზე აცხადებს სასამართლო პროცესზე ან ნოტარიუსთან რომ მას არანაირი პრეტენზია არ აქვს, ალბათ შემდგომ აღარც მიმართავს საგამოძიებო ორგანოებს, რასთან დაკავშირებით უნდა მიმართოს, ცოტა კითხვა გავგებარია. ძალიან დიდი მადლობა ქაუტომ გვანცა დღევანდელი დღისთვის, საინტერესო შეხვედრისთვის. იმედი მაქვს კიდევ გვექნება შესაძლებლო თქვენი ხილვის და განსაკუთრებით დიდი იმედი მაქვს რომ თქვენს და ქაუტომ გვანცა სტანდარტულად დაინტერესების შემთხვევაში სანებისმიერ სამართლებრივ საკითხზე გამართოთ დისკუსია ახალგაზრდებისთვის. დიახ, მადლობა ძალიან დიდი. ქალბატონ ქეთევანთან გადავინაცვლებთ ისევ და მე მექნება ერთი კითხვა თუ შეიძლება ქალბატონ ქეთევანთან კიბერბულინგთან დაკავშირებით. ძალიან ხშირია ხოლმე ზუსტად აი ამ პრობლემის, როცა ხდება კიბერბულინგი, ხშირია ხოლმე ასევე პერსონალური მონაცემების არამარცხმიერი გამოყენებაც, თუნდაც ფოტოსურათის ან საერთოდ fake account-ით რაიმე სახის აქტივობის განხორციელება და რამდენადაც მქონია პირადი გამოცდილება სამწუხაროდ დაცვის მექანიზმებთან მიმართებაში არც თუ ისე ძლიერად ვართ ჩემი აზრით ყოველ შემთხვევაში. რა შეიძლება სამართლებრივად გავაკეთოთ, რომ ნაკლებად გავხდეთ კიბერბულინგის მსხვერპლი? იქნება ეს კომენტარების სახით თუ საერთოდ ჩვენი პერსონალური მონაცემების არამიზნობრივი გამოყენება თუ სხვადასხვა ასპექტი? კი ბატონო, კი, ნამდვილად სამართლებრივად ეს რთული საკითხია. ანუ კიბერბულინგი ერთი არის კომენტარები, რომელიც შეიძლება იყოს შეურაცხყოფელი და მიუღებელი ჩვენთვის, თუმცა ექცეოდეს მეორე ადამიანის გამოხატვის თავისუფლებაში, იმიტომ რომ მოგეხსენებათ გამოხატვის თავისუფლება გულისხმობს მათ შორის ისეთ გამონათქვამს, რომლებიც შეიძლება ყველასთვის მიუღებელი არ იყოს და თქვა სასიამოვნო არ იყოს ჩემთვის. განსაკუთრებით თუ ადამიანი არის საჯარო პირი, მას უფრო მეტის თმენის ვალდებულება აქვს ვიდრე კერძო პირს, რომ გარკვეული კრიტიკა თუნდაც თქვა ძალიან მწვავე კრიტიკაც აიტანოს. რაც შეეხება უკვე მუქარას, შანტაჟს და ასე შემდეგ, ეს ანუ გააჩნია რა ტიპის მუქარა არის, შეიძლება სისხლის სამართლის დანაშაულიც იყოს და მაშინ შინაგან საქმეთა სამინისტროს უნდა მიმართოთ. ასევე რაც შეეხება
პირადი ხასიათის ინფორმაციის, იგივე ფოტოსურათების ან ვიდეოს, ვიდეოების გავრცელების მუქარას ან გავრცელებას, ეს გავრცელებას თავისთავად სისხლის სამართლის დანაშაულია და ამ შემთხვევაშიც მნიშვნელოვანი არის, რომ მიმართოთ საგამოძიებო ორგანოებს. აქედან გამომდინარე პრობლემა არის ის, რომ აი ფეიქ აკაუნტები ახსენეთ, ანუ ყოველთვის არ ვერ ვახდენთ პირისპირის იდენტიფიცირებას, ვინ დგას ამის უკან. და შესაძ ამიტომაც ერთ-ერთი მიზეზი, რატომაც მიმართავთ საგამოძიებო ორგანოს, არის ზუსტად ის, რომ აღმოაჩინონ კონკრეტული პირები, თუ მათი ქმედებები არის დანაშაულის ნიშნების შემცველი. თუმცა როგორც პრაქტიკა აჩვენებს, ეს ინტერნეტ სივრცეში მომხდარ დანაშაულებთან დაკავშირებით სამწუხაროდ გამოძიებები ყოველთვის ეფექტიანი არ არის. და აქედან გამომდინარე, თქვათ ეს ცუდი პრაქტიკა არსებობს. გარკვეული პერიოდულობით გვახსოვს ყველას, როდესაც საჯარო ცხოვრებაში მონაწილე ქალების შესახებ ინფორმაცია, გარკვეული პირადი ცხოვრების ამსახველი კადრები ვრცელდებოდა, და ეს გამოიყენებოდა როგორც მათ წინააღმდეგ ბრძოლის ხერხი, როგორც მათი დაშინების და გაჩუმების შესაძლებლობა და ამ მართულებითაც თქვათ ნახეთ რამდენიმე მიმდინარე გამოძიება, რომლის ფარგლებშიც დააკავეს ადამიანები, რომლებაც ან ნახეს ეს ვიდეოები, ან ატვირთეს, თუმცა პირველ წყაროს ვერცერთ შემთხვევაში ვერ მივაგენით, ასე ვთქვათ, რაც რა თქმა უნდა ძალიან დიდი პრობლემა არის და თქვათ ამ მიმართულებით ამ ხალთა უთანასწორობა ვასაც ძალიან უწყობს ხელს. რაც შეეხება ზოგად კონტექსტშიც, აი როგორც თქვენი კითხეთ ეკატერინე, პირადი ცხოვრების ცხოვრებასთან დაკავშირებული მონაცემების ფოტოების ან ვიდეოების გავრცელებას, ეს თავისთავად არის თქვენ ნებისმიერი ადამიანის წინააღმდეგ ჩადენილი დანაშაული და გათვალისწინებული არის სისხლის სამართლის კოდექსითაც. მადლობა. მადლობ თქვენ. რა მე ხომ არ გაინტერესებს კიდე რაც ვისაუბრეთ უკვე იმასთან დაკავშირებით, ან რა მე ხომ არ გამომრჩა, ხომ არ დაგაინტერესებს კიდე რამე? გონი, კითხვები აღარ გვაქვს. დიახ, მე მგონი კითხვები აღარ გვაქვს. შეგვიძლია დავასრულოთ ჩვენი დღევანდელი ძალიან საინტერესო შეხვედრა. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო ქეთევან, ქალბატონო გვანცა. ჩვენთვის ზოგადად ძალიან მნიშვნელოვანია მსგავსი შეხვედრები, იმიტომ რომ როგორც თავიდანვე აღნიშნეთ, ჩვენ სტუდენტური გაერთიანება ვართ და სტუდენტ პარლამენტთან ერთად ვაორგანიზებთ მსგავს ღონისძიებებს. ძალიან დიდი მადლობა, გისურვებთ წარმატებას და იმედი გვაქვს ის მთავარი გამოწვევები, რაც გვაქვს დღეს, დაიძლევა და აღარ გექნება მომავალში. დიდი მადლობა. მადლობა, ნახვამდის. ნახვამდის. მადლობა, ნახვამდის.